მშვიდობის ყველას, საქმიან მაყურებელს, საქმიანი დილისა 18 დეკემბერს საინტერესო წარმატებულ და ბედნიერ დღეს გისურვებ ყველას და რა თქმა უნდა ვიწყებთ საქმიანად. რკინიგზის სამგზავრო გადაყვანების სუბსიდირებისთვის კანონპროექტი მთავრობას მზადავს. სარკინიგზო კოდექსში ცვლილებების შესახებ კანონპროექტს მთავრობა პარლამენტს უახლოეს პერიოდში გადაუგზავნის. საქართველოს გარკვეული რისკების მატარებელ რეგიონშია, ნეტარა რისკებია, საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტები და ბანკები ზოგიერთი პროექტის დასაფინანსებლად გარანტიების გაცემას ითხოვენ. ამ გამოწვევის საპასუხოდ მთავრობა არც მეტი არც ნაკლები ეგრეთ წოდებული მწვანე ბონდების გამოშვებას გეგმავს. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი გიორგი ქობულია ვარაუდობს, რომ შეერთებულ შტატებთან თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების ამოქმედება საქართველოში ამერიკიდან ინვესტიციებს 20-30%-ით გაზრდის. მიწებზე საკუთრების რეგისტრაციის პროცესი 6 თვით გახანგრძლივდა მოქალაქეებს რეგისტრაციის პროცესის წარმოება 1 იანვრის ნაცვლად 1 ივლისამდე შეეძლებათ. პრობლემური სესხების განულებისთვის შექმნილ სპეციალურ ვებგვერდზე ვალიჯი მონაცემები კვლავ განახლდა 17 დეკემბერს ერთიან ბაზას დამატებით 7 საფინანსო ორგანიზაციის მონაცემები დაემატება. საქართველოს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილეს ნათია თურნავას განცხადებით, ქართლის ქარის სადგურს უკაცრავად აუდიტორული კომპანია BDO ხელმეორედ ერთხელ შეამოწმებს. საახალწლო ღონისძიებებით თბილისის ბიუჯეტს 1.8 ლარი დაუჯდება, მომსახურებას მუნიციპალიტეტი გამარტივებული წესით შეისყიდის. საქართველოს ეკონომიკის სექტორებს შორის ყველაზე დაბალი საშუალო ხელფასები განათლების სისტემაშია, იმიტომ გვაქვს კარგად საქმე. საშუალო ხელფასი 2018 წლის მესამე კვარტალში 1125 ლარი იყო, რაც წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 56 ლარით მეტი გახლავთ. დილამშვიდობის ყველას, მე გიორგი ისაკაძე ვარ, მოგესალმებით კიდევ ერთხელ, ყველას წარმატებულ და ბარაქიან დღეს გისურვებთ. მშვიდობა ყოფილიყოს, მთავარია. დანარჩენს გაუძღვებით, შევეშველებით ყველანი ერთმანეთს. ახალი წლების დღესასწაულები ახლოვდება და ჩვენ ცნეულნეულად ვცდილობთ, რომ ერთგვარად შემაჯამებელი წელიწადი გავაკეთოთ, ამიტომ სულ უფრო და უფრო მეტად მიმდინარე თემების გარდა ჩვენს ბიზნეს ლიდერებს იხილავთ ჩვენ სტუდიაში. ამასობაში Pirveli-მა ექსპერტების და სპეციალური ალგორითმის დახმარებით 2018 წელს გაკეთებული ყველა გამოხმაურებები და შეფასებები გაანალიზა და მსოფლიოს საუკეთესო რესტორნების რეიტინგი შეადგინა. კვლევის თანახმად 25 საუკეთესო კვების ობიექტ შორის პირველ ადგილს ფრანგული რესტორანი Crocodile იკავებს, მეორე და მესამე ადგილი ესპანურმა რესტორნებმა მარწინ ბერესატეგუ და El Cellar de Can Roca გაინაწილეს, როგორც გამოცემა აღნიშნავს, სამთავეს მიშელინის ვარსკვლავი აქვს მინიჭებული, ისევე როგორც მსოფლიოს მასშტაბით საუკეთესო რესტორნებს შორის დასახელდა ორ-ორი ჩინური და ამერიკული რესტორნები, ხოლო სათითაოდ მოხვდა რეიტინგში მექსიკური, ახალზელანდიური, ტაილანდური, კანადური, ინდური, ჰოლანდიური, არგენტინული და აფრიკული რესტორნები. ცოტას უნდა დავალოდოთ, არ უნდა ვიჩქაროთ, მაინდა-მაინც არ უნდა გქონდეს იმის განცდა, რომ გინდა თუ არა აქაც უნდა ყოფილიყო საქართველოს, მით უმეტეს თუ იცით Pirveli-ის ალგორითმი ამ შემთხვევაში როგორ მუშაობს და როგორ აჯამებენ ამას ყველაფერს, მაინდა-მაინც ეს გამბავი არ უნდა გვეწყინოს, რომ ამ ათეულში ჩვენ არ მოვხვდით თან ჯერჯერობით. მე იმედი მაქვს, რომ ქართული სამზარეულო თავის სიტყვას აუცილებლად იტყვის. რაც შეეხება
კიდევ ერთ ამბავს, წარმოუდგენლად მაგარი ამბავია და ჩვენს გოგოებს ეხება, ყველაზე მაგრებს, აქტიურებს და საქმიანებს. თან ჩვეულებრივი ამბავი ნამდვილად არ არის, ქართულ ევროპულია. იქნებ გადმოგედოთ კიდე თქვენს და მიბაძოთ ამ არაჩვეულებრივ ტანდემს ბაკურიანში ზაფხულიდან ახალი სასტუმრო კომპლექსი ამუშავდება. იდეაში ვითომ აქ არაფერი არ არის, ხო? გასაკვირი, მაგრამ ის ორმა ქალბატონმა სწორედ ევროპული გრანტის დახმარებით ააშენეს. კომპლექსი 3-11 ნომრიან კოტეჯს აერთიანებს და ერთდროულად მინიმუმ 22 ადამიანს მოემსახურება. BMG სასტუმრო კომპლექსის ერთ-ერთმა დამფუძნებელმა უთხრა ირინა მშვენიერაძემ, რომ ბიზნესი მეგობარ ნინო ირემაშვილთან ერთად წამოიწყო და კომპლექსში ჯამში 300,000 ლარზე მეტი ინვესტიცია ჩაიდება. საიდანაც 180,000 ლარზე მეტი დამფუძნებლებმა პირადი დანაზოგებიდან ინვესტიცია მოიზიდეს, თუმცა 120,000 ლარი კი მათ გრანტად წამოიღეს, რომელიც მათ სოფლად ახალგაზრდა მეწარმეების მხარდაჭერის პროგრამა, ახალგაზრდა მეწარმე, ესე ქვია ამ პროგრამას. სწორედ იქიდან მოიპოვეს პროგრამა საქართველოს მოქალაქეების მქონე ახალგაზრდებისთვის არის განკუთვნილი, რომელთაც საქართველოში ბიზნესის განხორციელება სურთ. პროგრამას სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტო, დანიის საერთაშორისო განვითარების სააგენტოსთან დანიდასთან ერთად ახორციელებს და მე არის ესეთი საოცრებები, რომ გამოდის, ოღონდ ცხადია, უნარიანი და აქტიური ლიდერი ადამიანების თავკაცობით, ამ შემთხვევაში ორი ქალბატონს წარმატებებს უსურვებ. კიდევ მაქვს ქართულ ევროპული ამბავი. კომპანია მილმართი ევროპაში, კერძოდ გერმანიაში, დიახ, ჩაის ექსპორტს ზრდის. BMG-სთან კომპანიის დირექტორი გიორგი მაისურაძე ამბობს, რომ ხელშეკრულების თანახმად გერმანიაში ექსპორტი უფრო და უფრო სტაბილურ ხასიათს იძენს და ყოველ 3 თვეში იქ არც მეტი არც ნაკლები 500 კილოგრამი პროდუქცია, კერძოდ კი ჩაი და მშრალი ხილი იგზავნება. კომპანიის 4 დასახელების პროდუქტს, შავ და მწვანე ჩაის, მაყულის, ფოთლის ჩაის და მანდარინის ჩირს გერმანული კომპანია D&B შეისყიდის, რომელიც მილმართის პროდუქციას წელსაც ყიდულობდა, თუმცა შედარებით მცირე რაოდენობით კომპანიის პროდუქციით ისრაელისა და ჩინური კომპანიების დაინტერესდნენ და მათთან მოლაპარაკებები ამჟამადაც მიმდინარეობს. მილმართი ექსპორტს უკრაინაშიც ახორციელებს და მათ მიერ წარმოებული პროდუქციის 50%-ზე მეტი მეგობრებო მიემართება სწორედ ექსპორტისკენ, ნახევარი კი ადგილობრივ ბაზარზე იყიდება. წარმატებები მილმართს. გასაცავი შენებრობა, რომელიც ერთის მხრივ გერმანიის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის 150 მილიონიან ევროს მოცულობით, ხოლო მეორე მხრივ ევროპის საინვესტიციო ბანკის 100 მილიონი დოლარის ესქით უნდა დაფინანსებული იყო, ის დროში იწევს. 11 არც ნაკლები ის აშენდება, მისი მშენებლობა დასრულდება და ოპერირება 2023 წლამდე გადაიწია ენაცვალეთ ტემპებში. ამ ინფორმაციას ეკონომიკის სამინისტრო ავრცელებს, გასაცავი სამშენებლო ვადებმა არაერთხელ გადაიწია და ბოლო ინფორმაციით ვადებში გადაიწია და ბოლო ინფორმაციით ნავთობისა და გაზის კორპორაციისგან რაც ჩვენ მქონდა, მისი დასრულება 2021 წელს იგეგმებოდა. სამაგიეროდ აგერ ვალდებულება მქონია და იგივე ეკონომიკის სამინისტრო ავრცელებს ინფორმაციას, რომ ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრომ უკვე წარადგინა კანონპროექტი სარკინიგზო კოდექსში ცვლილებების შესახებ. და ეს ყველაფერი ითვალისწინებს, როგორც პროლოგში ვთქვი, სუბსიდირებას საქართველოს რკინიგზიდან ეკონომიკის მინისტრის მოადგილედ გადაბარგებულმა ბატონმა აკაკი საღირაშვილმა ბრძანად დაამატა, რომ ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში ნაკისრი ვალდებულებების მიხედვით სარკინიგზო სამგზავრო გადაყვანების სახელმწიფოს მიერ დაფინანსებას ითვალისწინებს. ხო, ეს ყველაფერი კეთილი და პატიოსანი, მაგრამ იმის ფონზე, რომ ტვირთები იცვლის მარშრუტს, რკინიგზას მოგება უმცირდება, ყველა მიუთითებს სისტემაში არსებულ სირთულებზე, რატო ელოდებოდით და თუ აპრობირებულია ეს ყველაფერი ევროპის მასშტაბით, როგორც ბრძანებთ, შევხედოთ ევროპის ხმა ხო არ დაგჭირდათ, რომ საშტატო განრიგი და წლიური ბალანსი დარეგულირებული იყო რკინიგზაში, რომელიც ჩემდა სამწუხაროდ საკმაოდ რთულ ვითარებაშია სხვადასხვა სუბიექტური, მაგრამ ობიექტური ფაქტორების გამოც. მე მგონი არ არის რთული მისახვედრად, რომ 100% სახელმწიფო საკუთრებაში არსებულ საწარმოს ზემოდან გადასახადის გადამხდელთა თანხებით რო შეუსებ მინუს და ამით შეეცდები
მხოლოდ ახლა მოდი დავსერიოზულდეთ და შევეშვათ ციფრებს. მხოლოდ ამით გააკეთილშობილებს სტატისტიკას და ბალანსს და ციფრებს რკინიგზაში, όλი მისახვედრე არ არის, რომ რკინიგზაში ბევრი არაფერი არ შესულა. სააკაშვილის პერიოდიდან მოყოლებული, კვლავ არის პრეფერენციები და უპირატეს მდგომარეობაში ჩაყენებული კომპანიები, რომელიც 2 წვეთი წყალივით გვანან კომპანიებს, რომლებიც პირსისხლიანი 9 წელიწადისას ოპერირებდნენ. ასე რომ, საცა იმას იტყვით, რომ საქართველოს რკინიგზა ლამის Deutsche Bahn-ზე უკეთ ფუნქციონირებს, მანამდე სამეგობრომ იმასაც ყურადღებით მოусმინეთ და ჩვენს ანალიტიკასაც და ვიყვები ნურავინ უგეგონებათ. BMG-ში მაინც. აქვე იმასაც მოგახსენებთ, სხვათა შორის მნიშვნელოვანი ამბავია, ლატვიის დედაქალაქ რიგაში რკინიგზას გენერალურმა სააქციო საზოგადოება რკინიგზას გენერალურმა დირექტორმა დავით ფერაძემ და ლატვიის რკინიგზის პრეზიდენტმა ედვინს ბერძინსმა გააფორმეს ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი, რაც ამ ორი ქვეყნის რკინიგზების უფრო შეთანაწყობილ და უფრო ფართო თანამშრომლობას ითვალისწინებს. ამასობაში კომპანიამ აქტიმ 2017 წელს 404 მილიონი ლარის შემოსავლის გენერირება შეძლო. ეს დაამთანხიდან კომპანიის მოგება 99 მილიონი ლარი გახდა. საქართველოს კომუნიკაციების ბაზარზე 3 კომპანია დომინირებს. მათგან ყველაზე დიდი საბაზარო წილი უკავია მაგთის კი ბატონო და მაგთი აგრეთვე ინტერნეტის ბაზარზე ყველაზე მსხვილი მოთამაშეა. კომუნიკაციების კომისიის მონაცემებით მაგთის ინტერნეტით 364,000 აბონენტის არგებლობს. ბაზარზე მეორე ადგილი უკავია Silknet-ს, ეს მაგთის მონაცემებია მეგობრებო. 2018 წელს მეორე უმსხვილესი კი ბატონო, მეორე უმსხვილესი ოპერატორი მან სწორედ Silknet-მა ჯეოსელი შეიძინა, ყველა მიცით ამის შესახებ. კომუნიკაციების ეროვნული კომისიის მონაცემებით საქართველოში მობილური ოპერატორების აბონენტთა განაწილება ის სწორედ ესეთია, როგორც ახლა არის წარმოდგენილი. მაგთი ეს არის თითქმის 2 მილიონი, 1,995,229. ჯეოსელი იგივე Silknet-ი 1,790,198 და ბილაინი წარმოდგენილია 1,129,586 მომხმარებლით. მობილური ოპერატორების 2017 წლის ფინანსური ანგარიშგების მიხედვით ყველაზე დიდი მოგება ჰქონდა მაგთის, ჯეოსელის მოგება 26 მილიონი შეადგინა, ხოლო ბილაინმა 50 მილიონიანი ფინანსური ზარალით დაასრულა წელი. უფრო კონკრეტულად მაგთის შემოსავლების წყაროები ძირითადად ესეთია, რომ შემოსავალი სატელეფონო მომსახურებიდან 209 მილიონი ლარი იყო, ზრდა წინა წელთან შედარებით 8%-იანი არის დაფიქსირებული, შემოსავალი ინტერნეტის მიწოდებიდან 77, ზრდა 200%-ზე მეტი არის დაფიქსირებული. ურთიერთჩათვლიდან 56.4, შემოსავალი სატელიტური ტელევიზიიდან 18.7, აქ შედარებით კლება 0.5% და შემოსავალი ინტერნეტ ტელევიზიიდან 18 მილიონი ლარი. აქაც ძალიან მნიშვნელოვანი ზრდა არის 260%-იანი, როუმინგიდან 9 მილიონი ლარი შემოსავალი, კლება არის თითქმის 20%-იანი, შემოსავალი ხაზების სიჯარიდან 6.5 მილიონი ლარი, აქ კლება გახლავთ 13%-იანი. ასევე ფიქსირდება სხვადასხვა ტიპის კიდევ შემოსავლები. მოკლედ მთლიანობაში მაგთის მოგება 2017 წელს როგორც გითხარით 99 მილიონი იყო და ის რაც 2016 წელს არსებულ 76 მილიონიან მოგებასთან შედარებით ეს ყველაფერი 24%-ით მეტია. მაგთიკომის მესაკუთრეები International Telcel Secular, ესეთი ამერიკის შეერთებულ შტატებში რეგისტრირებული კომპანიაა, რომელიც ფლობს კომპანიის 51%-ს და Telcel Wireless ასევე კომპანია შეერთებულ შტატებში რეგისტრირებული, რომელიც კომპანიაში 59%-იანი წილით არის წარმოადგენილი. კომპანიის მაკონტროლებელ მხარეს და ფაქტიურად მის ოპერირებას და ძირითად მიმართულებებს უძღვება მისი მთავარი აქციონერი გიორგი ჯოხტაბერიძე. მაგთიკომი თავისი 6100-ზე მეტი საბაზო სადგურის საშუალებით საკომუნიკაციო ბაზარზე დაფარვის ყველაზე ვრცელი არეალით გამოირჩევა. და ნუ ის იდეაში მოიცავს საქართველოს კონტროლირებადი დასახლებული ტერიტორიის თითქმის 98%-ს. ინტერნეტის ამბებს ეხმაურება ჩვენი შემდეგი ინფორმაციაც, რომელიც ასევე გუშინ Forbes-მა დადო.
ინტერნეტით განხორციელებული ოპერაციების რაოდენობა იზრდება. თუ კი მაგალითად 3 წლის წინ 2015 წლის მესამე კვარტალში ინტერნეტით 3 მილიონი ინტერნეტ გადახდა განხორციელდა, რომელიც თანხმობრივად 138 მილიონ ლარს შეადგენდა. 2018 წელს მარტო მესამე კვარტალში ეს მაჩვენებელი 11 მილიონ 700.000 იყო. თანხმობრივად კი 722 მილიონ ლარამდე გაიზარდა. ამასთან წლის მესამე კვარტალში ქართული საგადახდო ბარათები საქართველოში და მის ფარგლებს გარეთ სულ შესრულდა 65 მილიონი ოპერაცია, რაც თანხმობრივად მეგობრებო 6 მილიარდ ლარს აღემატება. აქედან ოპერაციების რაოდენობის 95% და თანხის 97% საქართველოში შესრულდა, ხოლო შესაბამისად 5 და 3% შესრულდა ქვეყნის გარეთ. მეორე კვარტალთან შედარებით ეს გადახდები შესრულებული ოპერაციების რაოდენობა გაიზარდა 3%-ით, ხოლო თანხა 5%-ით, მათ შორის ნაღდი ფულის გადახდა შემცირდა 4%-ით, რაოდენობრივად გაზრდილი არის თანხობრივადაც, აი გადახდის ოპერაციებს რაც შეეხება, ის გაზრდილია 6%-ით და 14%-ით თანხობრივად. საახალწლო ღონისძიებები თბილისის ბიუჯეტს 1.8 ლარი დაუჯდება. შესაბამის შესყიდვებს მუნიციპალიტეტი გამარტივებული წესით მოახდენს. აღნიშნული თანხიდან ჩავშალოთ ეს თემა. 138.000 ლარი. იგი ცენტრალური ნაძვისხის ანთების ცერემონიალს უნდა მოხმარდეს. 520.000 ლარი ეს მთლიანად ახალი წლის საზეიმო გალა კონცერტს და საახალწლო ქალაქში დაგეგმილ ღონისძიებებზე გადანაწილდება, რომლის ფარგლებში სხვადასხვა ჟანრის კონცერტები და მიუზიკლები გაიმართება, იგივე ჩხიგთა კორწილი. 363.000 ლარია, მოკლედ ჯამურად ამ ყველაფერზე გათვალისწინებული. ასევე საახალწლო ქალაქის სხვადასხვა აქტივობებში 296.000 ლარი არის გათვალისწინებული. საახალწლო ქალაქში დეკორაციები და გაფორმება ჯამურად მერიას 425.000 ლარი დაუჯდება. საშობაო ბაზრის ორგანიზებაზე კი 30.000 ლარი არის გათვალისწინებული. თუ კი იყო ჯაღები და შემოგვიერთდებით რესპუბლიკის მოედანზე, სადაც ვაპირებ შევხვდე ახალ წელს ჩემს ოჯახთან და სხვა ათასობით თბილისელთან და ასევე ჩამოსულ სტუმრებთან ერთად, ყოველდღე გამიხარდება. მე კიდევ ერთხელ მადლობა მინდა გადაუხადო ქაღალდებს და მის გუნდს აბსოლუტურად სწორი მოქმედებისთვის, რომ ნაძვისხეს ლოკაცია შეუცვალეს. ეს ცალსახად სწორი გადაწყვეტილება და არასდროს მეთაკილება, მადლობით თქმა, როცა ამას ადრესატი იმსახურებს ტრადიციულ კრიტიკულ დამოკიდებულებასთან ერთად, რაც არის მედიის მთავარი დანიშნულება საზოგადოებაში. კარგი, კიდევ გვაქვს ამბები და დავიწყეთ. სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს უხელმძღვანელებს ლევან კარანაძე 2018 წლის მარტიდან დღემდე სააგენტოს დირექტორის პირველი მოადგილე დირექტორის პოზიციაზე სამინისტროს მიერ გამოცხადებული კონკურსის შედეგად შეირჩა. ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტი მიკროსაფინანსო ბაზარზე ცვლილებებს პროგნოზირებს საბჭოს ახალგაზრდული წევრი მიკროსაფინანსო ორგანიზაციების გამსხვილებას ელის და არა მათ ბანკებით ჩანაცვლებას. გაზაფხულზე საქართველოში ჰოლივუდის ეგრეთ წოდებული location scout-ები ჩამოვლენ და იმ ადგილებში შეისწავლიან, სადაც სხვადასხვა მხატვრული ფილმების გადაღებაა შესაძლებელი. და ვიდრე ანა ლაპიაშვილი შემოგვიერთდება, კიდევ ერთი კარგი ამბავი ტურიზმიდან მიღებულმა შემოსავლებმა უკვე 3 მილიარდ გადააჭარბა. წლის 11 თვეში ტურიზმიდან 3 მილიარდზე გენერირება საქართველოს უკვე შეძლო, რაც გასული წლის 12 თვის მონაცემებს აღემატება და ჯამში ეს არის რეკორდული მაჩვენებელი. თქვენ წლების მიხედვით ხედავთ ეხლა შემოსავალს 11 თვის მოცულობებიდან გამომდინარე. გასულ წელს ქვეყანამ ტურიზმიდან შემოსავლის სახით ჯამში 2 მილიარდ 700 მილიონი დოლარი ეკვივალენტი თანხა მიიღო, ლარებში გნებავთ დოლარში გამოხატული თანხა, ჩემო ბატონო ასია. ამ მაჩვენებელს კი წელს შემოსავლების წლის 10 თვეში გადააჭარბა. ეროვნული ბანკი ადასტურებს, რომ წლის განმავლობაში ყველაზე მეტი შემოსავალი აგვისტოშია დაფიქსირებული 452 თითქმის 453 მილიონზე არის საუბარი.
და შემოსავლები წლიურად ყველაზე მეტად აპრილშია გაზრდილი და ის და მაშინ 34% შეადგინა ამის, რაც მახსოვს ტურიზმიდან მიღებული შემოსავალი წლებია უცხოელი ვიზიტორების ზრდასთან ერთად იზრდება და თუ კი გასულ წელს შემოსავალი 2 მილიარდ 700 მილიონი იყო, 2016-ში ეს მაჩვენებელი 2 მილიარდ 100 გახდა, ხოლო 15-ში არასრული 2 მილიარდი, რამდენადაც მახსოვს მილიარდ 900 მილიონი. კი ბატონო, აგერ მილიარდ 930 მილიონი. აი ესეთი არის დინამიკა, ეს ზრდადი დინამიკაა ცალსახად სწორედ იმ ჯღანების ხარჯზე, რომელსაც განსაკუთრებულად უნდა გაუფრთხილდეთ და რა თქმა უნდა ვზარდოთ ჩვენი მომსახურების ხარისხი, რაც შეიძლება მეტის მიღება შევძლოთ მაღალანაზღაურებადი ტურისტებისაც მათ შორის. ეხლა კი ნამდვილად ჩემო მეგობრებო ანალაპიაშვილის ჯერია, თან მას სიახლეები აქვს შესაძლო დანიშნებზე საქართველოს მთავრობაში. მე მგონი უკვე დანიშნეთ კიდევ რაღაცა. თან ლევან კარანაძე დანიშნეთ, ხო დილომშვიდობისა. დილომშვიდობის გიორგი კარანაძე დანიშნა, კიდევ ბევრი საინტერესო სიახლე გვაქვს საქმიანობის მაყურებლისათვის და პირველ ბლოკს ვიწყებთ სულ რამდენიმე წუთში. წარმატებული ეთერი. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს ლევან კარანაძე უხელმძღვანელებს ის სააგენტოს დირექტორის პოზიციაზე სამინისტროს მიერ გამოცხადებული კონკურსის შედეგად შეერჩა, ასე ამბობენ სამინისტროში. კარანაძე 2018 წლის მარტიდან დღემდე სააგენტოს დირექტორის პირველი მოადგილე იყო, ხოლო 2013 წლიდან ის დირექტორის მოადგილის პოსტს იკავებდა. სააგენტოში მუშაობის დაწყებამდე კარანაძე იყო დასაქმებული ერთიან სატრანსპორტო ადმინისტრაციაში საერნაოსნო მომსახურების ორგანიზების სამმართველოს უფროსად 2008-11 წლებში საჰაერო მოძრაობის მეთვალყურედ საქაერო ნავიგაციაში. ჩინური კაპიტალი დაფუძნებულ ავიაკომპანია EBRD-ში კიდევ ერთი ცვლილებაა. კომპანიის მფლობელმა ამჯერად დირექტორი შეცვალა. ჭი ჭანგის პოსტზე ჯენგლიანგ ლიუ დაინიშნა. ავიაკომპანიამ ფრენაწელს ზაფხულის სეზონზე დაიწყო, თუმცა უკვე 3 მიმართულებით რეისების შეაჩერა. EBRD-ი აღარ ასრულებს კიევის, რომის და ბუდაპეშტის რეისებს. ძირითად მიზეზად არასათანადო კონკურენცია და რიგ მიმართულებებზე მგზავრთნაკადის შემცირება დასახელდა. მოხარულები ვართ შეერთებული შტატების წარმომადგენელთა პალატამ საქართველოს მხარდამჭერი კანონპროექტი მიიღო, რომელიც ასე ითვალისწინებს ამერიკასთან თავისუფალი ვაჭრების შეთანხმების გაფორმებას, ამბობს ეკონომიკის მინისტრი გიორგი ქობული აღნიშნავს იმასაც, რომ კანონპროექტის წარმომადგენელთა პალატამ შტატების სავაჭრო წარმომადგენლებს მოუწოდა გადაიდგას ქმედითი ნაბიჯები საქართველოსთან თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებაზე მოლაპარაკების დაწყების მიმართულებით. აქტიურად ვაპირებთ 2019 წელს ამ მიმართულებით მუშაობას, ამბობს ქობულია. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის განცხადებითვე შეთანხმებაზე მუშაობის დროს შედგება კონსულტაციები როგორც შტატების მთავრობის, ასევე ბიზნესის წარმომადგენლებთან. მიწაზე საკუთრების რეგისტრაციის პროცესი 6 თვით გახანგრძლივდა, ამასთან დაკავშირებით BMG-ის საგრერო საკითხთა კომიტეტში განუცხადეს. მათი თქმით, რეგისტრაციის პროცესის წარმოება მოქალაქეებს 1 იანვრის ნაცვლად 1 ივლისამდე შეეძლებათ. რაც შეეხება გადაოდების მიზეზს, კომიტეტში რამდენიმე სასახელებენ, მათ შორის დაინტერესებული პირების მაღალ მიმართვიანობას, ბოლო მონაცემებით 2018 წლის 30 ნოემბრის მდგომარეობით 575,000-მდე მიწის ნაკვეთია რეგისტრირებული. სამაგიეროდ საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის უცხოელებზე გასხვისების მორატორიუმის არაკონსტიტუციურად გამოცხადების, ანუ 2018 წლის 7 დეკემბრის შემდეგ უცხოელების აღნიშნული კატეგორიის მიწა საკუთრებაში მაინც არ დაურეგისტრირებიათ. ეს განმარტება BMG-სთან იუსტიციის მინისტრმა გააკეთა. თეატრალურიანმა კითხვის მიუხედავად არ დააზუსტა ამ პერიოდში რამდენ უცხოელს ჰქონდა მიწის რეგისტრაციასთან დაკავშირებით განაცხადი შეტანილი. სავარაუდოდ მდგომარეობა უცხოელია, მაგრამ ამ წუთში სტატისტიკური ინფორმაცია თან არ მაქვს. გაზაფხულზე და მე მგონი გადაცემაში მაინტერესებს განაცხადები შემოიტანეს, როგორც ვიცი, არსებობს მანამდე დაფიქსირებული. მიმართეთ საჯარო ეზრის PR სამსახურს და დეტალებს გეტყვით ციფრებს. მე ვთქვით იმას, რაც გითხარით. ეროვნულ
ცენტრალური ბანკის ვიცე-პრეზიდენტი პაპუნა ლეჟავა მიკროსაფინანსო ბაზარზე ცვლილებებს პროგნოზირებს. საბჭოს ახლად არჩეული წევრი მიკროსაფინანსო ორგანიზაციების გამსხვილებას ელის, თუმცა არა ბანკებით ჩანაცვლებას. ელოდება, რომ რამდენიმე ორგანიზაცია გაერთიანდება. თუმცა ბოლოდროინდელი მოვლენების ჯერ მხოლოდ ბანკების აქტივობა შეენიშნება. არც ერთი ლიკვიდირებული მიკროსაფინანსოს აქტივი მეორე მიკროსაფინანსოს არ შეუძენია. ბონაკოს პორტფელი TBC, BIG-ის კრედომ შეიძინა და ორივე მკვიდრული ბანკია. ბაზარზე უკვე 66 მიკროსაფინანსო კომპანიაა დარჩენილი. პაპუნა ლეჟავა იანვრის განმავლობაში ცვლილებებსაც ელის, რომელმაც უიმედო ვალების წარმოქმნის პრაქტიკა საბოლოოდ უნდა მოსპოს. GBC-სთან საუბარში ფონდი ქართულს მიერ 2000 ლარამდე მსხებელთა გასტუმრების აქციასაც გამოეხმაურა. ვიცე-პრეზიდენტი აღნიშნავს, რომ მისი მოღვაწეობის არეალში მსგავსი კამპანია არ ჩატარებულა, არც მენია, თუმცა დადებით მოვლენა დაფასებს მას მუშაობის წარმატებული გამოცდილება კერძო და საჯარო სექტორში გააჩნია. საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილის ნათია თურნავას განცხადების ქართლის ქარის სადგურს აუდიტორული კომპანია BDO მეორედ აფასებს. ამის შესახებ მინისტრის მოადგილემ პარლამენტის დარგობრივი და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის ხდომაზე განაცხადა. ვინაიდან ქართლის ქარის სადგურის აქციების გაყიდვა ვერ შედგა, ამის შემდეგ ჩვენ ახლა მივმართეთ შემფასებელ კომპანიას BDO-ს, რომელმაც თავის დროზე გააკეთა ამ აქტივის შეფასება და ახლა განაახლებს ამ შეფასებას. უნდა ვიცოდეთ ქართლის ქარის სადგურის საბაზრო ღირებულება არ გამოვრიცხავთ, რომ აქციების რაღაც ნაწილი გაიყიდოს ისევ საფონდო ბირჟის მეშვეობით, როგორც გავაკეთეთ ეს ისე, რომ ერთი სუბიექტის მიერ არ იყო შეძენილი. ამაზე ჩვენ ჯერ კიდევ უნდა ვიმსჯელოთ ველოდებით შეფასების დასრულებას და უნდა ვიცოდეთ რა აქტივზე გვაქვს საუბარი, აღნიშნავს თურნავა. National Geographic Traveler-მა ბათუმის შესახებ მორიგი სტატია გამოაქვეყნა. ფიქრები საქართველოზე ასე ქვია სტატია, სადაც საუბარი აჭარაზე, როგორც 4-ვე სეზონზე მიმზიდველ ტურისტულ ადგილზე. წარმოიდგინეთ ლურჯ ზღვასთან თეთრი იალქნების ფოზე სიმწონეში ჩაფლული სახლები. ამას დაუმატეთ ლას-ვეგასი თანამედროვე სასტუმროებით, კაზინოებით, კაფეებითა და გადატვირთული პრომინადებით და ბოლოს გადაინაცვლეთ უძველეს ისტორიულ ადგილებში. აჭარას გააჩნია ეს ყოველივე და უფრო მეტიც. სწორედ ამ სიტყვებით იწყება სტატია, რომელიც პოლონურ გამოცემაში გამოქვეყნდა. მასალაში აჭარა წლის 4-ვე სეზონზეა განხილული თავისი საზღვაო კურორტებით, ვენახებით, კულტურული მემკვიდრეობით და ტურისტული ინფრასტრუქტურით. და ტურიზმს რაც შეეხება. ძალიან ცოტაა ისეთი ირანელი, ვისაც საქართველოში მუდმივად დარჩენა სურს. ეს განცხადება ირანის ელჩმა გუშინ გააკეთა. ის გამოეხმაურა სწორედ ირანელების საქართველოში არ შემოშვებასთან დაკავშირებით ბოლო დროს გავრცელებულ ინფორმაციას, აღნიშნავს, რომ ირანი ყოველთვის გვერდში ედგა საქართველოს ელჩი ბოლო პერიოდში საქართველოში შემოსვლაზე ირანის მოქალაქეებისათვის გახშირებულ უარებთან დაკავშირებით საკმაოდ ვრცელი კომენტარით იყო წარმოდგენილი. ირანი იყო პირველი სახელმწიფო, რომელმაც ცნო საქართველოს დამოუკიდებლობა და ეს პოზიცია ყოველთვის უცვლელი იქნება. ირანი ყოველთვის გვერდში ედგა საქართველოს და როდესაც საქართველოში შეწყდა გაზის მიწოდება და ენერგოკრიზისი დაიწყო, ირანი დაეხმარა. დამეთანხმებით, რომ ქვეყნებს შორის ურთიერთობა ერთ დღეს არ ყალიბდება. ეს გარკვეულ დროს მოითხოვს, დროთა განმავლობაში კავშირები ღრმავდება, ამის ინიციატორები, პოლიტიკოსები და სხვა სფეროს წარმომადგენლები არიან, ასევე მოქალაქეები. ასევე აუცილებელია, რომ ურთიერთობები ყოველთვის იქნა შენარჩუნებული და ჩვენი ვალია მოვუფრთხილდეთ ამ ურთიერთობებს თუ იქნება ისეთი მოვლენა, რომელიც გავლენას მოახდენს. ვფიქრობთ, რომ საჭიროა. გონივრულად იქნეს გამოსავალი მოძებნილი, რომ ზიანი არ მიადგეს საერთო კარგ ურთიერთობას. ახლა ერთ-ერთ წარმატებულ გასტრონომიულ ბიზნესზე უნდა მოგიყვეთ. ჩვენი სიუჟეტის გმირებმა სარესტორნო ბიზნესი გართობის მიზნით ჯერ კიდევ სტუდენტობისას თბილისში ერთი კაფის გახსნით წარმოიწყეს. დღეს მათი კომპანია მაჭახელას, თაღლაურას, სამიკიტნოსა და 30-მდე რესტორანს აერთიანებს. საქართველოში ყველაზე მსხვილი სარესტორნო ქსელი 1200-ზე მეტ ადამიანს ასაქმებს და ამით ყველაფერი არ მთავრდება. ქართული გასტრონომია მათ საზღვრებს გარეთ 5 წლის წინ გაიტანეს და პირველი ქართული რესტორანი უნგრეთში ბუდაპეშტის ერთ-ერთ ცენტრალურ ქუჩაზე გახსნეს. არც მეტი არც ნაკლები რესტორანს ხაჭაპური დაარქვეს და აგერ უკვე 5 წელია ქართულ სამზარეულოს არა მარტო უნგრულ, არამედ ქვეყნის ათასობით სტუმარს აცნობენ. ქართული სარესტორნო ბიზნესის წარმატების შესახებ ელენე გოგბერაშვილმა და ირაკლი ხიზანიშვილმა ბუდაპეშტში იმოგზაურეს.
ბუდაპეშტის ცენტრალური ქუჩა და ლათინური ასოებით ნაცნობი სახელწოდება ხაჭაპური. ასე ქვია პირველ ქართულ რესტორანს ბუდაპეშტში, რომელიც უკვე მეხუთე წელია არა მარტო უნგრელ, არამედ ქალაქის მრავალ ათასიან სტუმრებს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან ქართულ სამზარეულოს აცნობს. ფასტ-ფუდის ტიპის ობიექტი 5 წლის შემდეგ დღეს უკვე მაღალი კლასის რესტორანს წარმოადგენს. ქართული გემოს მოყვარულების მზარდმა რიცხვმა რესტორნის დამფუძნებლებს ლოკაციის შეცვლა და გაფართოება გადააწყვეტინა. ქალაქის ერთ-ერთ ცენტრალურ ნაწილში ქართული რესტორანი ქართული სტუმართმოყვარეობით და გამორჩეული ქართული კერძებით დღის განმავლობაში ათეულობით სტუმარს მასპინძლობს. მოთხოვნა იყო შესაბამისად მაღალი და ამიტომაც გადავწყვიტეთ რომ გავფართოებული ყავით და უფრო მაღალი დონის უფრო ძალიან კარგი და უფრო მოთხოვნადი რესტორანი გაგვახსნა. გეგმებით საკმაოდ ამბიციური გვაქვს, იმიტომ რომ ეს არის ასე ვთქვათ საპილოტე პროგრამა, პირველი რესტორანი საპილოტე, რომელმაც უკვე შეიძლება ვთქვათ რომ გაამართლა. სულ რამოდენიმე დღის გახსნილია ეს ახალი ობიექტი და ხედავთ როგორი დატვირთვა არის და რა მოთხოვნაც არის და რა თქმა უნდა გვეგმავთ რომ ქართული სამზარეულოს ეს ასე ვთქვათ ძალიან გემრიელი საჭმელი და ეს ყველაფერი გავაცნობთ უფრო აქაურ მაცხოვრებლებს პირველ რიგში, შემდეგ მთელ ევროპაში გავიდეთ. რესტორნის სახელწოდებიდანაც ჩანს, რომ აქ მენიუს ყველაზე მოთხოვნადი კერძი აჭარული ხაჭაპურია. აჭარელი არ არის, მაგრამ წარმოშობით გურული იაკობი ხაჭაპურის სამზარეულოში ნამდვილ რეკორდებს ამყარებს. წლის ბოლოდან ვიყოფებით ქალაქ ბუდაპეშტში. პირველი პერიოდიდან ცოტა ნაკლები მუშაობა იყო და შემდეგ მოიმატა. დღესდღეობით არის ხოლმე მომენტები, ყველა სტუმარს ვერ ვაკმაყოფილებთ გარკვეული მიზეზების გამო, იმდენად ბევრი არიან. წუთში რამდენი ხაჭაპური გაიგეთ? ერთ წუთში შემიძლია ერთ წყობაზე შემიძლია გამოვაწყო ქალაქ ბუდაპეშტში 25 ხაჭაპური, თბილისში გამომიწვია ერთ წყობაზე 60 ხაჭაპური. საქვეწყვება ცხელი პური ცხელი პური ყოველთვის ახვიათ, ჭადსაც ახვევ ამზადებთ და რაც კი რამე ქართულ კუხნას და შესაბამება ხველთან მიმართებაში და ცომთან და პურთან მიმართებაში ყოველთვის ვცდილობთ რომ გულით გავაკეთოთ და იმედია გამოგდის. ლაშა ხაჭაპურის შეფზარეულია. ისიც ხვების მსგავსად ხაჭაპურის გახსნის დღიდან აქ მუშაობს და ხაჭაპურის შემდეგ რესტორნის სტუმრებისთვის ყველაზე მოთხოვნად ქართულ კერძებს ამზადებს. ამბობს, რომ მათი არაერთი სტუმარი ბუდაპეშტში ევროპის სხვადასხვა ქვეყნიდან სწორედ ქართული კერძების გამორჩეული გემოს გამობრუნდება. 7 წლის წინ მუშაობდი რესტორან თაღლაბურაში, უკვე 5 წელია ვარ რესტორანი ხაჭაპურის წამყვანი შეფზარეული. 3 წელი დავჭირდა იმისთვის, რომ ხალხი მოგვეზიდა, რადგან არ იცნობდნენ საქართველოს. ეხლა უკვე იმდენი ხალხი გვყავს, რომ ძალიან მოსწონთ ქართული საჭმელები, არა მარტო ხაჭაპური, ჩამოდიან სხვადასხვა ქვეყნიდან იმისთვის, რომ გასინჯონ ჩვენი მწვადი, ქაბაბი და უკვე 10 საუკეთესო რესტორანში შევდივართ, მინდა ვთქვა ბუდაპეშტში და ამით ძალიან მოხარულები ვართ. ეს არის კერძი, რომელიც ამ რესტორანში ყველაზე მეტად მომეწონა. ხაჭაპურში პირველად ვარ. შემოსვლისთანავე მომხიბლა აჭარული ხაჭაპურის როგორც ვიზუალურმა მხარემ, ისე შემდგომ მისმა განსხვავებულმა გემოვნურმა თვისებებმა. ტაქსით გავიარეთ და დავინახეთ სადაც შემოვედით. ყველაზე მეტად რა მოგწონთ ხაჭაპურის რესტორანში? ხაჭაპური, ხინკალი, ყველაფერი. მიყვარს ქართული საჭმელი. ნებისმიერი ქართული კერძი ბევრად უფრო საინტერესოა თუ მის გვერდით შესაბამისი სასმელიც მოიპოვება. ხაჭაპურის დამფუძნებლების მთავარი მიზანიც ეროვნული გასტრონომიის წინა პლანზე წამოწევასთან ერთად მსოფლიოსთვის ქართული ღვინის გაცნობაა. ქართული ღვინისა და ქართული სამზარეულოსადმი მზარდი ინტერესი ხაჭაპურის დამფუძნებლებისთვის ამბიციური გეგმების ინსპირაციად იქცა. უნგრეთის შემდეგ ხაჭაპურის ბრენდის ქვეშ ქართული რესტორნების ქსელი უახლოეს რამდენიმე წელში ევროპის არაერთ ქვეყანაში გამოჩნდება. მანამდე კი თუ უნგრეთში მოხვდებით ქართული გასტრონომიის შედევრებისა და ქართული სტუმართმოყვარეობისთვის ხაჭაპურის კარი შეღება დამერწმუნეთ ნამდვილად ღირს. იმედია მაგარ მადაზე დადექით ამ არაჩვეულებრივი სიუჟეტის შემდეგ. თქვენ კიდე არ იცით რამდენად არაჩვეულებრივი და გემრიელი ხალხია.
არა მხოლოდ ბუდაპეშტის ხაჭაპურის, არამედ მთელი ქსელის, თაღლაურას და ბევრი სხვა მიმართულების დამფუძნებლები, ვანუსტუროა, დათო ინგოროყა არ უყვართ დიდად და ხშირად გამოჩენა, მაგრამ გამორჩეული ხალხია, ჩემთვის გამორჩეული ელჩები ამ ქვეყნის, რომელიც საქართველოს ბარეორ აი არის ნებისმიერ საჯარო მოხელეს დაუდგებიან იმ საქმით, რასაც ისინი აკეთებენ, რომ საქართველოს ცნობადობა, მის მიმართ სიყვარული და ინტერესი დაიზარდოს. დიდი ან პატარიანად ყველას საუკეთესო მოკითხვები სტურუების და ინგოროყვას ოჯახობებს, საუკეთესო წინასაახალწლო სურვილებით და ბევრ საუკეთესო მათ წამოწყებაში გქონდეთ ჩვენი მუდმივი მხარდაჭერის იმედი. ამინდის პროგნოზის დროა, რომელსაც უკვე ჩვენს პარტნიორებთან ერთად ანალოგიაშული გაგაცნობთ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. გარემოს ეროვნული სააგენტო გადაყობინებს, რომ ამინდი განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან შემომავალი შედარებით თბილი და ნოტიო ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დროგამოშვებით ღრუბლიანების მომატება. დასავლეთ საქართველოში უმეტესად უნალექოდ ჩაივლის დღე, ზოგან ნალექიც იქნება, მთაში მოთოვს და თან ნისლით. ზოგან იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარით. სოხუმში 14 გრადუსია დღის განმავლობაში მოსალოდნელი, ბათუმში 15, ქუბულეთში, ზუგდიდში და ოზურგეთში იქნება 14 გრადუსი და სამივე შემთხვევაში უნალექოდ ჩაივლის დღე. ოვში 10 გრადუსი დაფიქსირდება, აქაც უნალექოდ დღეს ვარაუდობენ. გორში შესაძლოა რომ დღის პირველ ნახევარში იყოს მცირე წვიმა და 10 გრადუსამდე გათბება ჰაერი. ცხინვალში დღის პირველ ნახევარში მცირე წვიმას ელოდებიან და 9 გრადუსი დაფიქსირდება. მარნეულში კი მოსალოდნელი არის 7 გრადუსი და დღის პირველ ნახევარში მცირე წვიმა. რუსთავში ასევე დილით იწვიმებს და 8 გრადუსამდე თბება ჰაერი. ახალციხეში 10 გრადუსი იქნება, ბორჯომში ასევე 10 გრადუსი დაფიქსირდება და ბაკურიანში 4. ახალქალაქში დღის პირველ ნახევარში მცირე თოვლს ელოდებიან და აქაც 4 გრადუსამდე თბება მხოლოდ ჰაერი. სტეფანწმინდაში დილით მოთოვს, 2 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა და თელავში 8 გრადუსს ელოდებიან. სხვათაშორის ისევე როგორც დედაქალაქში, თელავში იწვიმებს კიდეც, თბილისში კი ღრუბლიანობა მოიმატებს, დღის პირველ ნახევარში მცირე წვიმას და ნისლს ვარაუდობენ, იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი და როგორც გითხარით, მაქსიმუმ 8 გრადუსამდე თბება ჰაერი. აი ასეთი დღე გველოდება დღეს 18 დეკემბერს, რომელიც ავსვეთ ბედნიერი, საქმიანი და წარმატებული უნდა იყოს. როგორ ვიწყებთ ამ საქმიან დილას და დღეს, რა თქმა უნდა გადავხედოთ ვიდეო ანონსს და რამდენიმე წუთში უკვე რეკლამის შემდეგ სტუმრებთან ერთად დაგიბრუნებით. 18 დეკემბერს დილას საქმიანად იწყებენ თია კოხრეიძე, ჯერემი გასკილი, ევა ბოჭორიშვილი, არჩილ ბაკურაძე, თამარ კვარაცხელია, მიხეილ მესტვირიშვილი, გიორგი რაჯებაშვილი, არჩილ მესტვირიშვილი. დილა საქმიანია ტელეპიროზე. საქველმოქმედობაში და შენი გაღებული დახმარება გაორმაგდება. ასეთია კონცეფცია საქველმოქმედო პროექტისა, რომელშიც ჩართვისკენაც ევროპის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების დასახმარებლად საზოგადოებას უხმობს. კონკრეტულად ეტლით მოსარგებლეთა საჭიროების დასაკმაყოფილებლად. დღეს საქართველოში მიმდინარე სოციალური პროგრამები დამხმარე საშუალებებით უზრუნველყოფის ქვეპროგრამით ეტლის საჭიროების მქონე პირებისათვის დახმარებას სახელმწიფო ახორციელებს. ვინ შეიძლება დახმარება მიიღოს და როგორ შეიძლება პროგრამაში ჩართვა, ამისთვის სპეციალური კრიტერიუმები მოქმედებს. თუმცა ეტლით მოსარგებლეთა საჭიროებების დაკმაყოფილება ხშირად სხვადასხვა არაადაპტირებული ტექნიკით ხდება და ამ პრობლემების დაძლევაში სწორედ EBRD ერთვება, არც მეტი არც ნაკლები. მე განსაკუთრებით მოხარული ვარ, რომ თემას საქმიან დილაში BMG-ის გუნდი შლის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის სტუმრებთან ერთად.
მიესალმებით აკოხრეიდეს იგი ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის თუ კიდევ ვინმე ვერ ისწავლა EBRD-ის ბანკირია, იგი მცირე და საშუალო ბიზნესის დაფინანსების და განვითარების მიმართულების ბანკირია და ჩვენთან ერთად ასევე არის ჯერემი გასკილი, იგი MAC Georgia's დირექტორია. თეატრალში Great to have you with us, Jeremy. Thank you. სასიამოვნოა გვეწვიეთ. თვითონ პროექტით მცირე შესავალი გავაკეთეთ, თუმცა რას გულისხმობს და საკმაოდ ესეთი გამომწვევი შეთავაზება არის, რომ გაიღე დახმარება, რომელსაც ერთი იმდენს EBRD დაამატებს. ამ პროექტის ასეთი ფორმით შეთავაზება და წახალისება რას ნიშნავს და რისთვის არის მობილიზება თანხის? უპირველეს ყოვლისა დიდი მადლობა, რომ მოგვეცეთ საშუალება, რომ მაყურებელს გავაცნოთ ჩვენი პროექტი. მე და ჯერემი ორივე ძალიან გულანთებულად ვმუშაობთ იმისთვის, რომ რაც შეიძლება მეტი ხალხი ჩაერთოს, მეტმა ადამიანმა გაიღოს კონტრიბუცია იმ პროექტისთვის, რასაც ვაკეთებთ. ეს იდეა დაგვებადა ერთად. ჯერემი როგორც გიორგი მწარადგინა არის MAC Georgia's წარმომადგენელი და ხელმძღვანელობს და ერთ-ერთი შეხვედრისას მან ამიხსნა თუ რამდენად ბევრ სირთულეს აწყდებიან ბავშვები, რომლებიც ეტლით სარგებლობენ. მე ვარ ორი შვილის დედა და ცხადია ამ ამბავმა ძალიან შემაწუხა და აი აქედან დაიბადა იდეა, რომ ჩვენ ერთად მიგვემართა ჩემი ორგანიზაციისთვის, EBRD-ისთვის, რომელსაც აქვს ეს შესანიშნავი Community Initiative Program, ანუ საზოგადოებრივი ინიციატივის პროგრამა, სადაც თანამშრომლებს, ვისაც სურვილი აქვს, შეუძლიათ შეიტანონ პროექტები. ანუ შიდა პროგრამა არის და შესაბამისად EBRD თუ კი მოხდება ამ პროგრამის დამტკიცება, რა თანხად შეგროვდება, იმ თანხას ზუსტად დაამატებს იგივე რაოდენობას. ანუ ხდება გაორმაგება. ანუ ჯამური თანხის გაორმაგება ხდება და ინდივიდუალურად რომ განვიხილოთ, გამოდის რომ მე რომ რაღაც დონაცია გავაკეთო ერთი თქვათ ფუნტის, ან ერთი ლარის, ზუსტად ეს იმას ნიშნავს რომ ის გაორმაგდება. კი ბატონო. ნუ თანხობრივად ფუნტებში იგულისხმება, მაგრამ ცხადია ნებისმიერი კაპიკი გაორმაგდება EBRD-ის. ამის მოყვეთ ყოველგვარი ზედმეტი მოსიმორცხვის გარეშე, რომ ეს არ ხდება მხოლოდ წელს პირველად, რომ შარშან რომ ამას უკვე ისტორია აქვს და იმას, რასაც ხშირად ჩვენს პროფესიულ საქმიანობაში ვაგროვებთ პორტფოლიო, ამ მიმართულებით უკვე იზრდება და საკმაოდ საინტერესოდ გისმენთ შარშან რა ხდებოდა. EBRD-ის Community Initiative Program, ან საზოგადოებრივი ინიციატივის პროგრამა 2016 წელს დაარსდა, 16 წლის ბოლოსკენ და ჩვენმა დირექტორთა საბჭომ გამოყო გარკვეული თანხა, რომ მსგავსი საქმიანობები დაეფინანსებინა. ცხადია, ჩემთვის საქართველო არის ნომერ პირველი პრიორიტეტი და 2016 წლის ბოლოს ჩვენ დავეხმარეთ ბერი ანდრეას ფონდს მსგავსი ინიციატივით, სადაც 3000 ფუნტამდე თანხა აიკრიბა და EBRD-მა ანალოგიურად იგივე თანხა გამოყო. ასე რომ წელსაც მე და ჯერემი გადავწყვეტეთ, რომ ანალოგიური პროგრამა გაგვეკეთებინა ამჯერად ეტლის მოსარგებლე ბავშვებისთვის და ჯერემი უფრო დეტალურად იტყვის თუ რა პრობლემას აწყდებიან ეს ბავშვები და რა არის თქვათ რასაც ჩვენ ამ პროგრამის ქვეშ ვაკეთებთ და იმედი გვაქვს რომ ძალიან წარმატებული იქნება და იმედი არის ჩვენ just giving-ის გვერდი სადაც ეს თანხა გროვდება ამას კიდევ დაუბრუნდებით აუცილებლად როგორ შეიძლება რომ მონაწილეობა მიიღოს ნებისმიერ მომსწრებელმა, ის იქნება ორგანიზაცია თუ ინდივიდუალური ადამიანი და რა ფორმით შეიძლება დონაციაში ჩართვა. We should really talk. Thanks, Jeremy, again for being with us. We should really talk about the. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოგვეწვიეთ. ჩვენ უნდა ვისაუბროთ ამ ინიციატივის წამოწყების შესახებ 2 წლის წინ, მაგრამ როგორც უკვე აღნიშნა ჩვენი საუბრისას თეასთან. Some portfolio. I mean, your. უკვე გვაქვს გარკვეული პორტფელი თქვენი წინაწილის აქტივობების შესახებ. ისეთ თემებთან თუ რატომ წამოიწყეთ ინიციატივა, რატომ გადაწყდა ამ პროექტის განხორციელება და გთხოვთ მოგვიყევით მეტი თქვენი ჩართულობის შესახებ მათ ჯორჯიას ფარგლებში. მე ვარ მათ ჯორჯიას დირექტორი. MAC საქართველოს თანამშრომლობს საზოგადოებასთან იმისათვის, რომ შეიტანოს მეტი წვლილი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვების მეტი ინტეგრაციაში საზოგადოებაში. ჩვენ დავიწყეთ ჩამოსვლისთანავე დავიწყეთ მოგზაურობა რეგიონებში, იმისათვის, რომ დავკვირვებოდით სიტუაციას. ხშირ შემთხვევაში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებს აქვთ ეტლები, რაც ძალიან კარგია, მაგრამ ეს ეტლები არ არის აღჭურვილი შესაბამისად.
similar to this chair. It's just a a seat and then a back to it. ეტლი, რომელსაც ჩვენ ვთავაზობთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებს, არის აღჭურვილი შესაბამისად და ახდენს ხერხემლის ფიქსაციას. That means that their skeletal structure is not straight. სხვა შემთხვევაში ამ ეტლის გარეშე ჩვეულებრივი ეტლები ვერ უზრუნველყოფენ იგივე ეფექტს, რაც ნიშნავს იმას, რომ ბავშვები ხშირ შემთხვევაში იზიანებენ ხერხემალს, როდესაც იყენებენ სტანდარტულ ეტლს და ისინი ვერ ახდენენ ხერხემლის ფიქსაციას. ნებისმიერი ადამიანი იღლება, როდესაც ასეთ სიტუაციაში ზის, თუნდაც ნახევარი საათის განმავლობაში და რამდენიმე წლის განმავლობაში, როდესაც ამ ბავშვებს უწევთ მსგავს ეტლებში ჯდომა, უფრო და უფრო უარესდება სიტუაცია. შესაბამისად, 90 გრადუსიანი პოზიციის შესანარჩუნებლად შექმნილი სპეციალური ეტლი მაქსიმალურად არის შექმნილი იმისათვის, რომ ბავშვს მიანიჭოს მეტი კომფორტი და ასევე მისცეს იმის საშუალება, რომ იყოს უფრო აქტიური, უფრო ენერგიული. Modeling every year. I mean, we have some new versions of them. ყოველწლიურად to the previous version, right? Which is more comfortable სტანდარტები და იქნება თუ არა ისეთი მოდელები, რომელიც უფრო და უფრო კომფორტულია გამოსაყენებლად როგორც ბავშვებისათვის, ასევე დასრულებისათვის. The range of wheelchairs is great. You can find chairs for $5,000. დიახ, თქვენ შეგიძლიათ იყიდოთ ეტლი, რომელიც $500 ღირს, მაგრამ ჩვენ ვცდილობთ ფასების მიმართულებითაც გავატაროთ შესაბამისი ღონისძიებები და ხელმისაწვდომი იყოს მაქსიმალურად ეს პროდუქტი ბავშვებისათვის. აღნიშნულ ეტლს აქვს ასევე დამატებითი უსაფრთხოების დეტალები და გვყავს ასევე თერაპისტების ჯგუფი, რომელიც შედგება როგორც ამერიკელი, ასევე ქართველი პროფესიონალებისაგან და ისინი სპეციალურად ზრუნავენ იმაზე, რომ ეს ეტლი მაქსიმალურად იყოს მორგებული ბავშვების კომფორტზე. ზოგჯერ საჭიროა ბალიში ამისათვის. That has scoliosis, and so her მაგალითად ჩვენ ქონდა შემთხვევა, რომ ერთ-ერთ ბავშვს ქონდა სკოლიოზი და სჭირდებოდა განსაკუთრებული მხარდაჭერა, შესაბამისად ყველა ეტლი უნდა იყოს შესაბამისად მოდიფიცირებული, რათა მაქსიმალურად მოერგოს სიტუაციას. ჯორჯია დიდი ხნის განმავლობაში ფუნქციონირებს უკვე საქართველოში, ვინ არის მთავარი მხარდამჭერი ამ ორგანიზაციისა, ვინ არის უშუალოდ ჩართული ამ აქტივობებში და გიწევთ დახმარებას, იქნება ეს ფინანსური თუ სხვა სახის, EBRD-ის გარდა. ორგანიზაცია კეთი მაკლინის მიერ იქნა დაარსებული, რომელიც ფსიქოლოგია პროფესიით Director for the World Bank. Yeah. Great word. And then their friend Rezo Chinchaladze. Rezo Chinchaladze ასევე შეიტანა მაგ ჯორჯიას დაარსებაში წვლილი 2014 წელს მე ჩამოვედი ქვეყანაში და დავეხმარე კომპანიის განვითარებას, შევიტანე წვლილი კომპანიის განვითარებაში და ამის შემდეგ უკვე ვაწარმოებთ ისეთ სპეციალურად მორგებულ ეტლებს, რომელიც თავაზობს მაქსიმალურ კომფორტს ბავშვებს. What are the plans? What are expectations for? არის თქვენი მოლოდინები და გეგმები 2018 წლისათვის? What's your plan to meet for 2018 and how we can და როგორ შეგვიძლია ჩვენ როგორც ბიზნესმედიისა და Forbes-ის წარმომადგენლებს წვლილი შევიტანოთ? I will double check. Definitely with Theo, with yourself. საქველმოქმედო აქტივობებში, რომელსაც თქვენ სავარაუდოდ გეგმავთ. What do we need to meet for 2018 as a minimum? We would love to see 15,000 gel raised. ჩვენ გვსურს რომ 50,000-მდე ლარი შეგროვდეს
which would be tremendous. That would allow us. ეს იქნება ძალიან კარგი მიღწევა და მოგცემს იმის საშუალებას, რომ მინიმუმ 25 ბავშვი დავაფინანსოთ საქართველოს ფარგლებში. ეს გულისხმობს არა მხოლოდ ეტლის მიცემას ამ ბავშვებისათვის, არამედ მათი ცხოვრების შეცვლას გარკვეულწილად, გაადვილებას და მეტი კომფორტის ელემენტების შეტანას მათ ყოველდღიურობაში. შეგვიძლია თუ არა ვთქვათ, რომ აღარ უნდა გაგვიკვირდეს და ფაქტიურად მე მაგალითად არ უნდა დავავალდოთ თქვენს მოწერილს და EBRD, როგორც ერთ-ერთი მთავარი ფინანსური დონორი და ინვესტორი ამ ქვეყნისა, ამ აქტივობას თითქმის ყოველ წელიწადს გასწევს გამომდინარე იქიდან, რომ 2017-ში ეს იყო პერიადრიას ფონდი, წელს კონკრეტული მიმართულება მაგ ჯორჯიასთან ერთად, MS-ისთან ერთად ეს მუდმივად იქნება, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს შედგა ეს მიმართულება. Community initiative პროგრამა არსებობს, ჯერჯერობით არ არის გეგმა რომ არ არსებობს, მე იმედი მაქვს ყოველ შემთხვევაში, რომ შემდეგაც კიდევ სხვა ქართული პროექტით მე პირადად დავაკეთებ, ჩავერთვები და ეს არა მარტო მე არის, არამედ ჩვენი თანამშრომლები, ზოგადად ქართველები, არაქართველები ძალიან მხარს უჭერენ, თქვათ შარშანდელ ინიციატივასაც ძალიან მხარში დაგვიდგნენ და წლევანდელ ინიციატივასაც. ანუ არის რა თქმა უნდა ნაცნობები მეგობრები, რომლებიც ძალიან გვიჭერენ მხარს, მაგრამ არის ასევე უცხო ადამიანები, რომლებიც ელემენტარულად ძალიან დიდ ქველმოქმედებას იღებენ, რომ დაუჭირონ მსგავს პროექტებს. და როგორ შეიძლება რომ ჩაერთოს ეს უცხო ადამიანი ამ პროექტში? არის თუ არა მომართვა საჭირო, როგორი რა გზა უნდა გაიარონ და რაღაცა რითი შეიძლება რომ იყვნენ თავადაც თანამონაწილეები ამ შესაძლებლობის. ძალიან კარგი კითხვა არის, იმიტომ რომ ამისათვის მე და ჯერემი შევქმნით Just Giving-ის ვებგვერდი. Just Giving-ი არის ეს არის უბრალოდ პლატფორმა საქველმოქმედო სხვადასხვა ინიციატივებისთვის. ჩვენც დავფიქსირდით ამ საქველმოქმედო პლატფორმაზე, რომელიც არის აბსოლუტურად უსაფრთხო და მსოფლიოში აპრობირებული. კი ბატონო, და ნებისმიერ ადამიანს შეუძლია თავის კონტრიბუცია ამ Just Giving-ის პლატფორმის მეშვეობით გააკეთოს. ეს იქნება 1 ლარი თუ ნებისმიერი სხვა თანხა და კიდევ ერთხელ ხას გავუსვავ იმ ფაქტს, რომ ნებისმიერი თანხა EBRD-ის მიერ იქნება გაორმაგებული. ძალიან დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისათვის. მე ჩვენს მაყურებელს აუცილებლად მევუთხრე, გიორგი, ვიდრე სტუმრებთან შევაჯამებთ, რომ დღეს ინკლუზიურ განათლებაზე ვისაუბრებთ ქალების ნარატივის ეთერში და ერთგვარად იმ შესაძლებლობაზე, რომელიც იმ ბავშვებს, რომელსაც ჭირდებათ ასეთი ეტლები და რეალურად ცხოვრების შემცვლელი ატრიბუტები, როგორ შეიძლება მიცეთ განათლება, როგორ შეიძლება მიცეთ შესაძლებლობა იმის, რომ ადაპტირებული იყვნენ სრულად სკოლებში და საზოგადოებასთან. ამ თემაზე გავაგრძელებთ ცოტა მოგვიანებით. ამ თემას დღეს ნინია მაჭარაშვილი გაუძღვება, თუმცა მე მადლობელი ვარ თეატრო ხრეიძის, EBRD-ის მთავარი ბანკირის, მცირე და საშუალო ბიზნესის და ფინანსების და განვითარების მიმართულების და ჯერემი გასკიდის, მაგ ჯორჯია, MS ჯორჯია, რომელიც მე წავადგინე, იგი მისი დირექტორია. და ვაფიქსირებ კომპანიას იმისათვის, რომ სწორედ ჯერემისთან საუბრის თარგმანს უზრუნველყოფდა. და აქვე ვაფიქსირებ, რომ BMG მუდმივად ჩართული იქნება ყველანაირ ამ აქტივობაში, გამომდინარე იქიდან, რომ ამ თემის პოპულარიზაცია ჩვენი პრიორიტეტი ხდება. აი ამასაც პირდაპირ ეთერში ჯერემის და თეას თანდასწრებით ვაფიქსირებ. იმედია ეს დამატებითი ულტიმარაცია იქნება საიმისოდ, რომ ეს აქტივობა არ გაჩერდეს. ძალიან სასიხარულო ამის მასვენა. Thank you so much for being with us. რეკლამაზე გავაცილებ და მალე დაგიბრუნდებით. რკინიგზის სამგზავრო გადაყვანების სუბსიდირებისთვის კანონ პროექტი, როგორც მოგახსენეთ, მთავრობას უკვე მზად აქვს. ის Happy Days ფარგლებში ქუთაისის დღის ცენტრი ჯადოსნური სამყაროს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პატარებსაც დაეხმარება. საბანკო სექტორი ეროვნული ბანკის მიერ მომზადებული საბანკო რეგულაციების ამოქმედების შემდგომ ეკონომიკის დღის შესაძლო ტემპზე ასევე შესაძლო გავლენებს კვლავ ითვლის. ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენელთა პალატამ ერთსულ უნდა დაამტკიცა საქართველოს მხარდამჭერი სხვა შორის ორპარტიული კანონ პროექტი თემას საქართველოში ელჩის მოვალეობის შემსრულებელიც გამოეხმაურა შეერთებული შტატებისა საქართველოს მიმართ ფართო ორპარტიული მხარდაჭერა არის შეერთებულ შტატებში განაცხადა როს უილსონი.
საქართველოში შეერთებული შტატების ელჩის მოვალეობის შემსრულებელი როს უილსონი შეერთებული შტატების მიერ საქართველოს მხარდამჭერი კანონპროექტის მიღებას გამოეხმაურა კონგრესის გადაწყვეტილებას. ფიქრობ ფაქტია, რომ საქართველოს მიმართ ფართო ორპარტიული მხარდაჭერა არის შეერთებულ შტატებში. ამერიკა მხარს უჭერს საქართველოს დემოკრატიულ განვითარებას, საქართველოს საბაზრო განვითარებას და შეერთებული შტატების საქართველოს ურთიერთობების გაღრმავებას. წლების განმავლობაში სენატისა და წარმომადგენელთა პალატის სხვადასხვა სახის მხარდაჭერა სწორედ ამაზე მეტყველებს დაზინა ელჩის მოვალეობის შემსრულებელმა. ანა ლაპიაშვილი უკვე დროა რომ შემოგვიერთდეს, იგი დიდი ხანია მზად არის ამ ყველაფრისთვის. ანა, კიდევ ერთხელ დილამშვიდობის. კიდევ ერთხელ დილამშვიდობის. გიორგი, ძალიან საინტერესო ამბები განვაგრძობთ საქმიან დილას. საქართველოს მთავრობა ევროპის საინვესტიციო ბანკთან 2016 წელს 100 მილიონი ევროს მოცულობის სასესხო ხელშეკრულებას აუქმებს. მიზეზი პრიორიტეტების შეცვლა. ხელშეკრულების თანახმად ეს ფული სოფლის მეურნეობის სფეროში პროდუქციის წარმოება, გადამუშავება, რეალიზაციის ჯაჭვების შექმნის პროექტებზე კომერციული ბანკების გავლით უნდა ხარჯულიყო ბანკებს პროექტების სესხის სახით უნდა დაეფინანსებინათ, თუმცა მთავრობამ ჩათვალა, რომ ამ გამოწვევებს კერძო სექტორი უკვე უმკლავდება და საფინანსო სექტორიდან შესაბამისი პროექტების დაფინანსებაც გაზრდილია. ამიტომაც ხელშეკრულების პირობის ჩანაცვლება იგეგმება. ხელისუფლების ახალი პრიორიტეტი საირიგაციო წყალსაცავების მშენებლობა და სარწყავი სისტემების მოდერნიზაცია, რეაბილიტაცია. სასესხო ხელშეკრულების პირობების შეცვლისათვის ფინანსთა სამინისტრო ევროპის საინვესტიციო ბანკთან EIB-ისთან მოლაპარაკებებს აწარმოებს. რაც შეეხება უკვე გაფორმებულ ხელშეკრულებას, მისი გაუქმების შესახებ გადაწყვეტილება მიღებულია. შესაბამისად დოკუმენტი სარატიფიკაციოდ მთავრობამ პარლამენტში წარადგინა. რკინიგზის სამგზავრო გადაყვანების სუბსიდირებისათვის კი კანონპროექტი მთავრობას უკვე მომზადებული აქვს. პარლამენტში ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების ministris მოადგილემ დეპუტატებს განუცხადა, რომ სარკინიგზო კოდექსში ცვლილებების შესახებ კანონპროექტს მთავრობა პარლამენტს უახლოეს პერიოდში გადაუგზავნის. ამ ცვლილების მიზეზად ministris მოადგილეს ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულება მოჰყავს, რომლის თანახმადაც ეკონომიკურად წამგებიანი საჯარო სერვისების დაფინანსება მთავრობამ უნდა უზრუნველყოს. საქართველოს რკინიგზის სამგზავრო გადაყვანები კი სწორედ ასეთ კატეგორიას განეკუთვნება. მისი დაფინანსება ამ ეტაპზე რკინიგზის სატვირთო გადაზიდვებით მიღებული შემოსავლებით ხდება. რა შემთხვევაში დააფინანსებს საპენსიო ფონდი ენერგოპროექტებს? ეს საკითხი განხილვის საგანი საკანონმდებლო ორგანოში ენერგეტიკის სექტორზე ეკონომიკის ministris მოადგილის მოხსენების შემდეგ გახდა. დეპუტატებთან ახალი ენერგოპროექტების ხელშეწყობის მექანიზმზე საუბრისას ნათია თურნავამ განმარტა, რომ შესაძლოა ამ მხრივ ერთ-ერთი მექანიზმი სწორედ საპენსიო ფონდი იყოს. თურნავამ კომიტეტის ხდომის დასრულების შემდეგ მედიასთანაც გააკეთა განმარტება და აღნიშნა, რომ თავდაპირველად 5 წლის განმავლობაში ის ფონდი, რომელიც საქართველოში საპენსიო რეფორმის შემდეგ შეიქმნება, მსგავს პროექტებში თანხას ვერ დახარჯავს. მისი მიზნობრიობა გაწერილი იქნება. შემდეგ კი უკვე თეორიულად ინვესტირებისათვის სამიჯნე ჯგუფებში ენერგოპროექტებით შეიძლება მოხდეს. მანამდე ეკონომიკის ministris მოადგილის ინფორმაციით, რამდენიმე ქვეყნის მთავრობა თავიანთი საპენსიო ფონდების მეშვეობით საქართველოში ენერგოსექტორში ინვესტირებას განიხილავენ. მართვადი რისკი იყოს და როგორც მინიმუმ სახელმწიფოს აქვს უფლება სხვა ბერკეტების გამოყენებით და მათ შორის თანადაფინანსებაც განახორციელოს სხვილი ენერგეტიკული პროექტების. რაც შეეხება თუ რა სახით მიიღებს სახელმწიფო ამ თანადაფინანსებაში მონაწილეობას, მე გეტყვით, რომ მაგალითად საქართველოს სახელმწიფო საპენსიო ფონდი უახლოესი 5 წელი ვერ განახორციელებს თანაინვესტირებას და თანხების განთავსებას მაღალი რისკის მქონე პროექტებში. ამომავლოდ აი პირველი 5 წლიანი ეტაპის შემდეგ საპენსიო ფონდს აქვს თავის დამოუკიდებელი ბორდი, საინვესტიციო ბორდი, რომელიც მიიღებს გადაწყვეტილებას თუ რომელ საინვესტიციო პროექტებში შეიძლება განათავსოს მან თანხები. კიდევ ერთი მექანიზმი თუ რა სქემით შეიძლება სამომავლოდ ენერგოპროექტების მაგალითად ქარის ან მზის სადგურების მშენებლობა, ეს არის ეგრეთ წოდებული მწვანე ბონდები. ministris მოადგილი აღნიშნავს, რომ ცალკეულ შემთხვევაში შეიძლება რომელიმე პროექტის თანამესაკუთრე რიგითი მოქალაქეც გახდეს.
ეჯერობით მე არ მინდა რაღაცა კონკრეტულზე ვისაუბრო, იმიტომ რომ ეს გადაწყვეტილება ჯერ მიღებული არ არის, თუმცა თეორიულად, ასე ვთქვათ, ესეთი მცდელობა ქონდა ჩვენ, როდესაც იყო მცდელობა იგივე ქარის, გორის ქარის სადგურის გაყიდვის და ეს უნდა მოხდარიყო საფონდო ბირჟის მეშვეობით, სადაც იგივე მოსახლეობასაც კი შეუძლია რომ შეიძინოს გარკვეულწილად ეს ფასიანი ქაღალდების ფორმით. ჩვენ ახლა ვაკეთებთ ხელახალ შეფასებას ამ აქტივის და კვლავ ვიმსჯელებთ იქნება საფონდო ბირჟის მეშვეობითაც მოხდეს მისი პრივატიზება. საბანკო სექტორი ეროვნული ბანკის მიერ მომზადებულ საბანკო რეგულაციას ნამოქმედების შემდეგ ეკონომიკის ზრდის ტემპზე შესაძლო გავლენებს ამ დროისთვის ითვლის სრულებების დოკუმენტი, რომელიც ძალაში 1 იანვრიდან შედის, ჯერ კიდევ საბანკო ასოციაციასა და ეროვნულ ბანკს შორის სამუშაო ფორმატში ზუსტდება. BMG-სთან TBC ბანკის გენერალურმა დირექტორმა ვახტანგ ბუცხრიკიძემ განაცხადა, რომ საქმე იმაშია, რომ საფინანსო სექტორი ეროვნული ბანკის რეგულაციების პირველადი ვერსიის ამოქმედების შემთხვევაში ეკონომიკური ზრდის 3%-ით შემცირებას პროგნოზირებდა. რა გავლენა ექნება ქვეყნის ეკონომიკაზე დაკორექტირებულ დოკუმენტს, ამაზე საბანკო სექტორს ჯერჯერობით კონკრეტული პასუხი არ აქვს და ჯერ გამოთვლის რეჟიმში არიან. ბუცხრიკიძე აღნიშნავს, რომ შესაბამისი გათვლები ამ ეტაპზე კეთდება. ეხაც მიმდინარეობს მუშაობა ჩვენი ინფორმაციით საბანკო ასოციაციას ბოლო ვერსია კიდევ ბოლო დღეებშიც წინა კვირის განმავლობაში ჰქონდა მოწოდებული, ჩვენც ვაკეთებთ გათვლებს, საბანკო ასოციაცია აქტიურად მუშაობს. რა თქმა უნდა, ამ რეგულაციებს ექნება, რა თქმა უნდა, ეკონომიკაზე ზეგავლენა, ამ გათვლებს ვაკეთებთ, შეიძლება ეს არ იყოს 3%, მაგრამ რა თქმა უნდა, ეკონომიკის ზრდაზე ექნება ზეგავლენა. TBC ჯგუფი ლისის ტბის მიმდებარე ტერიტორიაზე TBC-ის ახალი სათავო ოფისის და ბიზნეს ცენტრის მშენებლობას იწყებს. 13 ჰექტარ ტერიტორიაზე გაშენებული კომპლექსი 2000 თანამშრომელზეა გათვლილი და მთლიანად ენერგოეფექტური იქნება. სათავო ოფისის გარდა ტერიტორიაზე გაშენდება მუხრან-მაჭავარიანის სახელობის პარკი და კომპლექსი გააერთიანებს როგორც სამუშაო სივრცეს, ისე შენობაში განთავსდება რესტორნები, ფიტნეს კლუბები, სპეციალური სივრცეები ბავშვებისათვის და ასე შემდეგ. ვაშენებთ 70000 კვადრატულ მეტრ ნაგებობას. იმ პრინციპით, რა პრინციპითაც ჩვენ დავიწყეთ ლისის მშენებლობა, ეს არის 20-80-ის პრინციპი, სადაც 20%-ზე არის განხორციელებული და განხორციელდება მშენებლობა, 80% კი ეკუთვნის მხოლოდ და მხოლოდ გამწვანებას და რეკრეაციას. აი, ესეთი კონცეფციით მივდივართ, პროექტი ჰოლანდიელ არქიტექტორებს ეკუთვნით, რომელიც გამოვარჩიეთ საერთაშორისო კონკურსის პირობებით. ვქნით სრულად ახალ სტანდარტს, ჩემი აზრით, სტანდარტს, რომელიც გულისხმობს საუკეთესო ტექნოლოგიების გამოყენებას და ამავდროულად ქართული ტრადიციული არქიტექტურის ელემენტების შერწყმას სრულად თანამედროვე შენობაში. ამ თვალსაზრისით ეს არის ჩემი აზრით ეტაპობრივი მოვლენა და ჩვენ გვინდა რომ ეს ადგილი იყოს მიზნულობის ცენტრი ბიზნესებისათვის ზოგადად, სადაც ადამიანები მოძებნიან ყველაფერს იმას, რაც მათ ჭირდებათ ბიზნესის დასაწყებად და განვითარებისათვის. მაგდალაცი ყოველწლიური საქველმოქმედო აქციის მაგ Happy Days ფარგლებში ქუთაისის დღის ცენტრი ჯადოსნური სამყარო შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პატარებს დაეხმარება. უკვე ტრადიციად ქცეული აქციიდან შემოსული თანხა არასამთავრობო ორგანიზაციას განათლების განვითარების და დასაქმების ცენტრს გადაეცა, რომელიც ბავშვებისათვის ადაპტირებული მინი ვენის შეძენას უზრუნველყოფს. მინი ვენი მოხმარდება ბენეფიციარებს ქუთაისში მიმდებარე სოფლებიდანაც თერჯოლისა და სამტრედიის დღის ცენტრებიდან ქუთაისის დღის ცენტრებში ტრანსპორტირებისათვის, სადაც მათთვის აუცილებელ თერაპიას გადიან. დღის ცენტრის სერვისი ბავშვების სხვადასხვა საჭიროებაზე მორგებულ მომსახურებას ითვალისწინებს, მათი ინდივიდუალური განვითარების ხელშეწყობა, საზოგადოებაში ინტეგრაციას, მიტოვების პრევენციისა და ოჯახის მხარდაჭერისათვის. მაგ Happy Day 1 ნოემბერს დაიწყო და ერთი თვის განმავლობაში მომხმარებელს ექნება საშუალება, რომ მაგდონალდსის ყველა რესტორანში სპეციალურად ამ აქციისათვის დამზადებული სუვენირების, სტიკერები, გასაღების საკიდები, ჩანთები და მისაოცი ბარათები შეიძინონ. მონაწილეობა მიიღონ ამით სწორედ ქველმოქმედებაში. უჯარმის ციხე-ქალაქის კომპლექსზე სარესტავრაციო საკონსერვაციო სამუშაოები მიმდინარეობს. კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, პირველ ეტაპზე გათვალისწინებული სამუშაოების თითქმის მთლიანი გეგმა უკვე შესრულებულია. მასშტაბური სამუშაოები ძეგლზე საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს ინიციატივით და ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება. პროექტის სამუშაო ვერსია კი 3 წლიანია. ციხე-ქალაქის რესტავრაცია კონსერვაცია სავარაუდოდ 2022 წლისთვის უნდა დასრულდეს. კომპლექსზე ფიზიკურ სამუშაოებს შეპს ისტორიულ ძეგლთა რეაბილიტაციის ცენტრი ატარებს. პირველადი სამუშაოებისათვის დახარჯულია 9 მილიონი ლარი.
საქართველოში დაჭრილ მებრძოლთა თანადგომის ფონდი ფუნქციონირებს. ფონდი ფინანსურ დახმარებას საქართველოს ერთიანობისათვის გამართულ სხვადასხვა საბრძოლო მოქმედებებში მონაწილე დაჭრილ მებრძოლებს უწევს. პარასკევს ფონდის საქმიანობის და მიზნების შესახებ სასაუბროდ საქველმოქმედო ლანჩი შედგა, რომელსაც მისმა სულისჩამდგმელმა კომპანიამ სირქმნეთმა უმასპინძლა. მოდით ნახოთ ელენე ჩომახიძის რეპორტაჟი. დაჭრილ მებრძოლთა თანადგომის ფონდის მიზნების მნიშვნელობისა და მონაგარის საზოგადოებისთვის გასაცნობად კომპანია სილქნეტმა საქველმოქმედო ლანჩს უმასპინძლა. მოწვეულ სტუმართა შორის იყვნენ ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები, დიპლომატიური კორპუსი, სამხედრო ატაშეები, თავდაცვის სფეროსა და ნატო საქართველოს არსებითი პაკეტის ჯგუფის წარმომადგენლები. ასევე ქვეყნის ერთიანობისთვის გამართულ სხვადასხვა საბრძოლო მოქმედებებში მონაწილე დაჭრილი მებრძოლები და ვეტერანები. ძალიან კარგი დღე იყო, რომ აქ იყო ყველა წარმომადგენელი საზოგადოების, ყველა ასაკის. ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ დიდი დასწრება ჰქონდა ქალბატონებს, რაც ასევე ჩემი აზრით უმნიშვნელოვანესი ფაქტორია. საკმაოდ დიდი თანხები შეგროვდა. აქ არაფერი არ არის, ესე ვთქვათ, საკვირველი, რომ ეს ჩვენ გავაკეთეთ და დარწმუნებულად ბევრი ადამიანი მოემხრობა ამას, ბევრი ბიზნესმენი იყო და კიდევ უფრო გაფართოვდება ეს წამოწყება. დაჭრილ მებრძოლთა თანადგომის ფონდი სილქნეტმა ზაფხულში დააფუძნა. თავიდანვე ფონდის გაცხადებული მიზანი სამშობლოს ერთიანობისთვის მებრძოლი დაჭრილი მეომრების მხარდაჭერა და მათი საზოგადოებაში ინტეგრაცია იყო. საქველმოქმედო ლანჩზე არაერთხელ აღინიშნა, რომ საზოგადოების მაღალი ჩართულობა და კერძო სექტორის თუნდაც მცირედი ფინანსური კონტრიბუცია მხოლოდ გააძლიერებს ფონდს და ყოველწლიურად უფრო და უფრო მეტ დაჭრილ მებრძოლს გაეწევა დახმარება. ჩვენ ეს არ შეგვიქმნია ფონდი იმისთვის, რომ თქვათ სხვებისთვის მოგვეწოდებინა, ჩვენ ყოველწლიურად ავიღეთ ვალდებულება 120,000 ლარით გაუწიოთ ამ ფონდში იქნეს გადარიცხული 120,000 ლარი და ამ თანხის ფარგლებში გავაკეთოთ დახმარება და მხარდაჭერა და ასევე მოუწოდოთ ბიზნეს წრეებს, რომ თუ მათ სურვილი ექნებოდათ და ძალიან ბევრმა გამოხატა ეს სურვილი და უკვე სასიხარულოა მართლაც, რომ ფაქტიურად ჩანს, რომ ძალიან ბევრ ადამიანს და ბევრ ბიზნეს ჯგუფს აქვს ამის სურვილი და თქვენ მოისმინეთ, რამდენმა ჯგუფმა გაანაცხადა თავისი თანხმობა და უკვე გადმორიცხა თანხები. აღსანიშნავია, რომ ფონდი უკვე დაეხმარა რამდენიმე ბენეფიციარს. დღევანდელ საქველმოქმედო ლანჩზე განსაკუთრებული მადლიერება და სიხარული დააფიქსირეს თავდაცვის სფეროს როგორც ადგილობრივმა, ისე საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებმა. აღნიშნული ფონდის არსებობა და მხარდაჭერა სამხედრო მოსამსახურეებისთვის უმნიშვნელოვანესია. ნატო საქართველოს არსებითი პაკეტის მთელი შემადგენლობა ძალიან მოხარულები ვართ ამ ფონდის შექმნით და მზად ვართ მხარდაჭერა აღვთქვათ იდეის ავტორებს. მომავალი წლისთვის კიდევ უფრო მასშტაბური გეგმები გვაქვს და იმედს ვიტოვებ, რომ დროთა განმავლობაში შემოწირულობები გაიზრდება და კიდევ უფრო მეტი დაჭრილი მეომრის ოჯახი შეძლებს მიიღოს ფინანსური დახმარება ამ ფონდისგან. მე მადლობა მინდა გადაუხადო თითოეულ ადამიანსა თუ ორგანიზაციას, რომელმაც თანხა გაიღო ამ ფონდისათვის. მე როგორც ერთ-ერთი დაჭრილი სამხედრო მოსამსახურე დაჭრილ მებრძოლთა თანადგომის ფონდის საქმიანობა შევაფასებდი დროულად და დადებითად. ეს ძალიან უმნიშვნელოვანესია, როგორც აფხაზეთის სამაჩაბლოს მისიებში დაჭრილ დაშავებულთა მებრძოლებისათვის, მათი ოჯახებისათვის ძალიან კარგ პროექტებს ახორციელებენ გვერდით უთქანა სამხედრო მოსამსახურეებს, მათ ოჯახის წევრებს. საქველმოქმედო ლანჩის დროს ბევრჯერ გამოცხადდა იმ კომპანიებისა და პირების ჩამონათვალი, რომლებმაც ფონდში ფინანსური კონტრიბუცია გაიღეს. ასევე ღონისძიების მსვლელობისას ყველა დამსწრეს სტუმარს საშუალება ჰქონდა სურვილისამებრ თუნდაც მცირედი თანხა გადაერიცხათ ფონდის საქმიანობის მხარდასაჭერად, რისთვისაც მათ ადგილზე დაურიგდათ სპეციალური დონაციის ფორმები. მიმაჩნია, რომ არის ძალიან სერიოზული ეს გადაწყვეტილება და მეც არ მიყვარს მოწოდებები, ისევე როგორც წეღანი თქვა დარბაზში, მაგრამ ეს ნამდვილად ის თემაა, როცა ყველამ უნდა მოუწოდოთ ყველას, რომ ჩვენ შეგვიძლია ძალიან მცირე შენატანი და ჩვენი წვლილით შევიტანოთ უზარმაზარი წვლილი სინამდვილეში იმ ადამიანების ცხოვრებაში, რომლებმაც ჩვენს ტერიტორიულ მთლიანობას შეწირეს საკუთარი ჯანმრთელობა. საქველმოქმედო ლანჩზე არაერთხელ აღინიშნა, რომ როგორც თავად დამფუძნებლები, ისე სხვა ორგანიზაციები თუ ინდივიდუალური პირები გააგრძელებენ ფონდის გაძლიერებას და შესაბამისად კიდევ უფრო მეტი დაჭრილი მეომრის ოჯახი შეძლებს ფინანსური დახმარების მიღებას. ეს მართლაც სრულიად განსხვავებული გარემო იყო. მე მეორე წელიწადია თვალყურს ვადევნებ თემას, რომელიც ილქროუჯ ჯგუფის დამფუძნებლებმა
ძალიან მნიშვნელოვანი თემაა მოქალაქეს ეს არ არის მარტო მათი საქველმოქმედო ფონდი ცალსახად ამაზე გქონდა საუბარი მე და გიორგი რამიშვილს დათო მამულაიშვილის სიტყვებით რომ გავიმეორო სილქნეთის მიერ დაწყებული ეს თემა რომელიც დაჭრილ მებრძოლებს უკავშირდება მათზე ზრუნვას უკავშირდება ეს თითეული ჩვენთაგან ისვალია სრულად განსხვავებული სიტუაცია აურა და საზოგადოება რომელსაც ამ ფონდის მესვეურებმა თავი მოუყარეს გიბიძგებს იმ ყველაფრისკენ რომ ჩაერთო მუდმივად იყო და საკუთარი თავი სწორედ ამ ფონდის ნაწილად განიხილო მე მადლობა მინდა უთხრა Silk Road ჯგუფის მესვეურებს ამ ძალიან მაგარი იდეისთვის რომელიც უკვე მართლაც შემდგარია როგორც თემა და მიხარია რომ ამ თემას ამ მიმართულებას და რაც თავარია საქართველოსთვის თავდადებულ ადამიანებს დაჭრილ მებრძოლებს ყავთ მზრუნველი ფონდი რომლებიც მათ ღირსეულ ყოფას უზრუნველყოფენ. ეხლა ის ვიდეო მასალა მინდა გაჩვენოთ, რომელიც საგანგებოდ ამ დღისთვის მომზადდა. წამითაც არ მიფიქრია, იქვე უთხარი სილქნეთის კომუნიკაციების გუნდს, რომ მე ეს ვიდეო მჭირდებოდა აუცილებლად, რომ გასულიყო საქმიანი დილის ეთერში. ვფიქრობ, ის ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ჩვენი მაყურებლისთვის და მისი გაზიარებაც აუცილებელია. სხვათა შორის, დისტანციაზე შეგიძლიათ ამ ყველაფერში ჩართვა. ნუ მიანდობთ ამას ყველაფერს მხოლოდ სილქნეთის მესვეურებს. 0901 777 7 ეს არის ტელეფონი, რომლითაც შეგიძლიათ დაუკავშირდეთ. აქვე სრული მხარდაჭერა BMG-ის და Forbes-ის სახელით ამ არაჩვეულებრივ წამოწყებაში Silk Road ჯგუფის დამფუძნებლებს და ჩვენს მეგობრებს. წარმატებები. მოდი ვნახოთ ვიდეო. კომპანია Silk-ets ამ ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივისთვის. თავრობასთან ერთად, მერიასთან ერთად, პატრიარქის ლოცვა-კურთხევით და ჩვენი ამ ერთსულოვნებით და ერთმანეთის გვერდში დგომით, მე ვფიქრობ, რომ ჩვენ მოვახერხებთ იმის გაკეთებას, რასაც ახერხებენ სხვა ქვეყნები. It was very easy to mobilize international community and we had together with our partner Gym, we had a 10-hour charity event. We were running and biking together with our Georgian comrades. And it's my pleasure to donate 15,000 lari today. And I hope that this will support families and the day-to-day work of the Wounded Warriors Support Foundation in Georgia. ჩვენ ვაპირებთ ვებ გვერდის გაკეთებას, სადაც იქნება ჩამოყალიბებული კრიტერიუმები, ვის ვეხმარებით და რითი განისაზღვრება დახმარება. თუ ეს არის ქართველი მეომარი, რომელმაც მიიღო ფიზიკური ტრავმა, რომელიც შეესაბამება იმ კრიტერიუმს, რომელიც ჩვენ ფონდის წესდებაში გვექნება ჩამოყალიბებული, მიუხედავად იმისა, ეს მოხდა ავღანეთში თუ 90-იან წლებში აფხაზეთში, გაეწევა ყველას დახმარება და მე მგონი, რომ ეს საკმაოდ წინგადადგმული აბიჯია, რადგანაც დღევანდელ დღემდე ეს არ არსებობდა. თავარი პრინციპი ეფუძნება იმას, რომ ყველა ერთად ვემსახურებით მათ, ვინც შესწირა საკუთარი ჯანმრთელობა, ჩვენს კეთილდღეობას, ჩვენს უსაფრთხოებას და ჩვენს შვილებს. ძალიან დიდი მოწიწებით და ძალიან დიდი პატივისცემით მინდა გითხრათ, რომ ჩვენ თქვენ გვახსოვხართ და იცოდეთ, რომ ჩვენ თქვენი გვამაყობთ. Საქსტატმა გაანაახლა მონაცემები, ამაზე ბევრი ვისაუბრეთ. მესამე კვარტლის მდგომარეობით საქართველოში გაცემული საშუალო ხელფასის მოცულობა 1125 ლარს შეადგენს. ეს იყო ერთი წლის წინ არსებულ მაჩვენებელს 56 ლარით აღემატება. სტატისტიკის მიხედვით კაცების მიერ, მამაკაცების მიერ მიღებული ხელფასის საშუალო მაჩვენებელი ქალების ხელფასისგან განსხვავდება. ამასაც სტატისტიკა გვაწვდის ინფორმაციას, რომ საქართველოში კაცების მიერ მიღებული ხელფასის საშუალო მაჩვენებელი 1360 ლარია, ხოლო ქალებისთვის სტატისტიკა არც მეტი არც ნაკლები 509 ლარით ნაკლები განამწესა და 851 ლარზე მიგვითითა.
საქართველოში კაცის ხელფასი ქალის ხელფასზე საშუალოდ 37%-ით მეტია. ეს არ ნიშნავს, რომ ერთსა და იმავე პოზიციაზე მომუშავე ქალების და კაცების ხელფასების 37%-ით განსხვავება ფიქსირდება. ეს ნიშნავს იმას, რომ ქალების მიერ შესრულებული მთლიანი სამუშაო ღირებულება გაყოფილი კონტრაქტით დასაქმებული ქალების რაოდენობაზე არის 37%-ით უფრო ნაკლები, ვიდრე კაცების მიერ შესრულებული მთლიანი სამუშაო ღირებულება გაყოფილი დასაქმებული კაცების რაოდენობაზე. სტატისტიკა მიანიშნებს იმაზე, რომ ქალები დღეს უფრო დაბალანაზღაურებად პოზიციებზე მუშაობენ, ვიდრე მამაკაცები. მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის ანგარიშგების გენდერ გეპის მიხედვით კი საქართველოს ქალებისა და კაცების თანაბარი შესაძლებლობის უზრუნველყოფის თვალსაზრისით მსოფლიოში 94 ადგილს იკავებს. ამ მხრივ პირველი ისლანდია, ნორვეგია და ფინეთი არიან. ხო, საქართველოში ანა ყველაზე მაღალი ანაზღაურება კვლავ საფინანსო სექტორში რჩება. ის 2300 ლარში ადგენს, ყველაზე დაბალი. იმიტომ არის კარგადად ჩვენი საქმე 596 ლარიანი ხელფასი განათლების სექტორშია, საშუალო ხელფასების საქმიანობის მიხედვით შემდეგნაირად გამოიყურება. ვიტირეთ, განათლება 586 ლარი თვეში, სოფლის მეურნეობა 702 ლარი თვეში, სასტუმროები, რესტორნები 906 ლარი, კომუნალური და სოციალური მომსახურების გაწევა 913 ლარი, დაუმუშავებელი მრეწველობისთვის 960 ლარია გასაშვალოებული თვეში, ჯანდაცვა 985, ვაჭრობის სფეროში 1028 ლარი, სახელმწიფო მმართველობა 1320 ლარი, ენერგეტიკის სექტორში 1329, სამთო მომპოვებელი 1359 და ტრანსპორტის და კავშირგაბმულობის სფეროში 1402 ლარი. სხვათა შორის მომხმარებლებისთვის მომსახურების გაწევა, ესე დააიდენტიფიცირა ცალკე სტატისტიკის სამსახურმა 1482 ლარი განამწესეს თვეში, მშენებლობაზე 1721 და როგორც მოგახსენეთ საფინანსო საქმიანობისთვის 2354. ეს სტატისტიკა მხოლოდ დაქირავებით დასაქმებულთა ხელფასებიდან არის შემდგარი, შესაბამისად ის არ მოიცავს ინფორმაციას ათასობით ადამიანის საშუალო შემოსავლის შესახებ, რომელიც ამა თუ იმ სექტორში არაფორმალურად კონტრაქტის გარეშე მუშაობენ ან თვით დასაქმებულთა კატეგორიას წარმოადგენენ. დანარჩენზე კომპეტენტური ანალიზით მიმდინარე ამბებზე გვერდება ევა ბოჭორიშვილი, საგარეო ვაჭრობა, ფულადი გზავნილები, პირდაპირ უცხოური ინვესტიციები, რომელიც რიცხვებში, ციფრებში და სტატისტიკით გარკვეულწილად გაშფოთებენ, სადღაც კლებაა, სადღაც ზრდა არის. მოკლედ, ამ ყველაფრის მიზეზებზე და ფაქტორებზე, ვინ თუ არა გალტიტაგატის კვლევების დეპარტამენტის ხელმძღვანელი გვერდება, ჩვენი თანაწამყვანი ევა ბოჭორიშვილია ჩვენთან ერთად. ეს სამშაბათი დღის კიდევ ერთი დასტური არის, სულ არ ჭირდება ამას იდენტიფიცირება და აღნიშნა. ევა დილამშვიდობის. რა განვაახლეთ ბოლო იმ სტატისტიკიდან, ოღონდ ეს საშუალო ხელფასებზე აღარ გვინდა საუბარი, მე მგონი ამოუწურეთ ეგ თემა მე და ნამდვილად ამოუწურავი ინფორმაცია ქონდათ წარმოდგენილი. ანუ დღეს ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ ნოემბრისთვის სავალუტო ნაკადებზე, ანუ წინასწარ გვაქვს ყველა ინფორმაცია. ეს არის ვაჭრობის შედეგები, ფულადი გზავნილები და წინაკვირაში იყო ასევე ტურიზმი და ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ნოემბერი, ანუ სავალუტო შემოსავლების კუთხით კარგი თვე იყო, ექსპორტი მნიშვნელოვნად გაიზარდა, ანუ ის ტემპი რაც იყო წლის დასაწყისიდან გაგრძელდა, თუმცა ძერ წინასწარი მონაცემები ნოემბრის და ანუ ქვეყნების და პროდუქტების მიხედვით არ ვიცით, ანუ დაახლოებით 20%-იანი ზრდა გქონა ექსპორტში, ამავდროულად იმპორტი 3%-ით შემცირდა, მაშინ როცა წინა თვეში, ანუ ოქტომბერში მნიშვნელოვანი ზრდა იყო იმპორტის და ნოემბერში, ანუ სავაჭრო დეფიციტი არის დაახლოებით 13%-ის შემცირებული და 11 თვე რო შევამოწმოთ ვაჭრობა ექსპორტი დაახლოებით 24%-ით არის გაზრდილი და $3 მილიარდ გადააჭარბა, რაც საკმაოდ დამეწდავი ციფრია, თუმცა იმპორტიც ამავდროულად წელს საკმაოდ სწრაფად გაიზარდა, დაახლოებით $3 მილიარდი იმპორტი გვაქვს 11 თვის განმავლობაში და აი ამ ზრდის ტემპებიდან გამომდინარე სავაჭრო დეფიციტი კვლავ გაუარესებული რჩება, 13%-ით არის გაუარესებული სავაჭრო დეფიციტი 11 თვეში და ეს არის დაახლოებით $5.3 მილიარდი სავაჭრო დეფიციტი გქონდა. ეხლა რაც შეეხება ფულად გზავნილებს. მართლა რეკორდული იყო ნოემბერიც, ევა, ანუ ცალკე აღებული ნოემბერის ზრდიდან გამომდინარე. ცალკე აღებული, ანუ ზრდის ტემპი ოდნავ შემცირებული, ანუ 9%-იანის დაგქონა ფულად გზავნილებში ნოემბერში და წინა თვეში ქონა დაახლოებით 12%-იანის და მაგრამ რომ გადავხედოთ თითოეულ ქვეყნებს, საინტერესო სურათი გვაქვს, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ აგვისტოდან მოყოლებული და ეხლა ნოემბერშიც გაგრძელდა თურქეთიდან მნიშვნელოვნად კლებულობს ფულადი გზავნილები, ნოემბერში კლებდა
მატება იყო დაახლოებით 20.9%. თუმცა ამავდროულად ხა საინტერესოა პოლონეთის შემთხვევა, როცა ბოლო რამდენიმე თვეა პოლონეთიდან იზრდება ფულადი გზავნილები და ბოლო რამდენიმე თვეა ტოპ 10-ში გადაინაცვლა პოლონეთმა 355%-იანიც დაიყო პოლონეთიდან ნოემბერში ფულადი გზავნილებს და მთლიანად ან ჩაანაცვლა ხა რასაც უყურებთ თურქეთიდან ფულადი გზავნილები დააკომპენსირა მთლიანად და მეორე კიდე რა შემთხვევაც იყო რუსეთიდანაც გქონდა კლება ანუ რუსეთი მეორე ყველაზე მსხვილი ფულადი გზავნილების მომწოდებელი ქვეყანა 3%-იანი კლება ჰქონდა და აი ამ ორი ვარდნა სადაც ჰქონდა ესე თურქეთში და რუსეთში თლიანად დააკომპენსირა სხვა ქვეყნებიდან მნიშვნელოვანმა მატებამ მაგრამ მათ შორის მაინც გამოყო პოლონეთს პოლონეთს გამოყო ბოლო რამდენიმე თვეში გამოყო ანუ ხედავ რომ ჩვენი ემიგრანტები ანუ პოლონეთში არიან ბევრი წასულები და თვიდან თვემდე ეს მაჩვენებელი იზრდება და მთლიანად რასაც უყურებ შეიძლება ესეც იყოს რომ თურქეთიდან ნაწილი დასაქმებულები გადავიდნენ პოლონეთში ხა ჯამურად რომ შევაფასოთ ჩვენ 11 თვეში რა ხდება 11 თვეში გზავნილები გაზრდილია დაახლოებით 15%, 1.4 მილიარდი დოლარის ფულადი გზავნილები არის შემოსული ქვეყანაში და ანუ წლის ბოლომდე ჩვენ ვარაუდობთ რომ ეს ციფრი ანუ ადრეც ქონდა ეს დაკორექტირებული და ალბათ სავარაუდოდ დიდი ალბათობით ესე იქნება 1.6 მილიარდ დოლარამდე გაიზრდება ფულადი გზავნილები და კიდე გამოვყოფდი ორ ტენდენციას რომ აი ამას სულ ახსენებ ხოლმე მაგრამ ევროკავშირის წილი იზრდება ფულად გზავნილებში ნოემბრის თვეში იყო დაახლოებით ეს 36%, იყო მთლიანი გზავნილების და რუსეთის წილი მცირდება 28% იყო ნოემბერში ფულად გზავნილებში რუსეთის წილი. ხა რაც შეეხება პირდაპირ ინვესტიციებს, სადაც ჩვენ გვაქვს მნიშვნელოვანი კლება, დაახლოებით 58%-ით დაეცა პირდაპირ უცხოური ინვესტიციები მესამე კვარტალში და იყო 323 მილიონი დოლარი. აქ რამდენიმე ოფიციალური მიზეზი აქვს საქსტატს FDI-ის კლებასთან დაკავშირებით, ეს არის გასცადენის, BIP-ის გასცადენის მშენებლობის დასრულების ფაზა, რეზიდენტების მიერ არარეზიდენტი კომპანიების შეძენა და ვალის შემცირება. ჩვენ არაოფიციალური ინფორმაციით, ანუ რასაც შევხედეთ, ეს ანუ ნახსენები რო არის ოფიციალური განმარტება, რომ ეს შეიძლება იყოს, რომ ქართულმა კომპანიებმა შეიძინეს უცხოური კომპანიები, აქ შეიძლება მოხვედრილიყო ყაზტრანსგაზის გასხვისება და ასევე ლიკანი ბორჯომის გასხვისება საპარტნიორო ფონდის მიერ. ანუ ჩვენ ვფიქრობთ, ანუ ზუსტად ოღონდ ანუ დროის მომენტები არ ვიცით. ხა რაც შეეხება თვითონ სექტორულად რო შევხედოთ FDI-ის, ანუ დადებითი ერთადერთი არის ის, რომ დამამუშავებელ მრეწველობაში გაიზარდა პირდაპირ უცხოური ინვესტიციები, რაც ანუ ხშირად არ ხდება ხოლმე საქართველოში და შემდეგი ყველაზე მსხვილი მიმღები დარგები იყვნენ ტრანსპორტი და კავშირი, გამბულობა, ენერგოსექტორი. მაგრამ აქ შემცირება იყო, მაგრამ მაინც მსხვილი რჩება მსხვილად, თუმცა შემცირება არის, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ BIP-ის პროექტი არის დასრულების ფაზაზე, ენერგოსექტორი, უძრავი ქონება და სასტუმრები და რესტორნები და თვითონ რომ შევხედოთ ინვესტორ ქვეყნებს, ანუ ნიდერლანდებია პირველ ადგილზე, მეორეზე სამხრეთ კორეა, აზერბაიჯანი, თურქეთი და აშშ და ყველა მიმართულებიდან, ანუ ამ მსხვილ ინვესტორებიდან მქონდა კლება ერთადერთი, ანუ საიდანაც იყო მატება, ეს არის სამხრეთ კორეიდან. შეგვიძლია თუ არა სამხრეთ კორეამ მსგავსად წინა შემთხვევებისა, როცა ვსაუბრობთ იურიდიული ფორმის შეცვლაზე და ორი ქართული კომპანიის გასხვისებაზე, რომელიც ასევე ქართულმა იურიდიულმა პირებმა შეიძინეს, ერთის მხრივ საპარტნიორო ფონდმა და ყაზტრანსგაზი გაყიდვის შემდეგ ასევე ქართულმა კომპანიამ შეიძინა, მისმა შვილობილმა უბრალოდ, რომ სამხრეთ კორეის შემთხვევაში საქმე გვაქვს იგივე ნენსკრას პროექტთან. დიდი ალბათობით ალბათ ამ პროექტთან არის კავშირში და ზრდა ინვესტიციების ნენსკრას თემაზე, ხო? კი, ალბათ ამას უკავშირდება, იმიტომ რომ ენერგოსექტორიც ანუ ერთ-ერთი ყველაზე მესამე მსხვილი მიმღებია ინვესტიციებში. დიდი მადლობა. მადლობა ევა ბოჭორიშვილს, გალტენდაგარტის კვლევების დეპარტამენტის ხელმძღვანელს. ჩვენ ახლა ხანმოკლე პაუზა გვაქვს. ამინდის შედარებით გრძელვადიან პროგნოზს შემოგთავაზებთ და შემდეგ უკვე მარიამ ადამიანს და ანუკა ჯოხაძის შეუდარებელი დუეტი წარდგება თქვენს წინაშე ტრადიციული Forbes-ის რეიტინგით.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ახლა მარიამ ადამიანი და ანუკა ჯოხაძე უნდა შემოგვიერთდნენ, რომლებიც Forbes-ის რეიტინგს გაგვაცნობენ. მსოფლიოს წამყვანმა ბიზნეს გამოცემამ ყველაზე მდიდარი ადამიანების სიაში ჯამში 2208 მილიარდი მოახვედრა, მათი ჯამური ქონება კი 9 ტრილიონს 100 მილიარდით აჭარბებს. მოკლედ, ვინ არიან ამ სიაში? ის უნდა აღვნიშნოთ, რომ მათი ჯამური ქონება საქართველოს ეკონომიკას 603-ჯერ აღემატება. აი, ვინ არიან ეს ადამიანები, ვინც ამ ხალხ ქონებას ფლობენ და როგორ გაანაწილა Forbes-მა რეიტინგში, ამას მარიამი და ანუკა გაგვაცნობენ. ანა დილამშვიდობის. გამოდის, რომ სოფლიოში 92 მილიარდერია, რომელთა ქონებაც საქართველოს ეკონომიკაზე მეტია. სიაში პირველ ადგილს ჯეფ ბეზოსი იკავებს, რომლის ქონებაც 2018 წლის რეიტინგში Forbes-მა 112 მილიარდ დოლარად შეაფასა, რაც საქართველოს ეკონომიკაზე 7.4-ჯერ მეტია. ჯეფ ბეზოსის ქონება აღემატება უკრაინის, სომხეთის, აზერბაიჯანის, ბელორუსის, ბულგარეთისა და მსოფლიოს სხვა ათასობით ქვეყნის მთლიანში და პროდუქტს. ამაზონის აღმასრულებელი დირექტორი პირველი ადამიანია, რომელიც Forbes-ის მსოფლიო მილიარდერების სიის სათავეში 100 მილიარდზე მეტი აქტივებით მოექცა. ბეზოსი ამაზონის აქციების 16% ფლობს, რომელიც 1994 წელს სიეტლში ავტოფარეხში დააბრუნა, სწავლობდა პრინსტონში და მუშაობდა ფასიან ქაღალდების ფონდში, სანამ ყველაფერს მიატოვებდა და ელექტრონულად წიგნების გაყიდვას დაიწყებდა. ათელში რიგით მეორე მილიარდერი ბილ გეიტსია, რომლის ქონებაც 91 მილიარდია და ჩვენი ქვეყნის ეკონომიკას დაახლოებით 5.96-ჯერ აღემატება. მეუღლესთან მელინდასთან ერთად ბილ გეიტსი ხელმძღვანელობს სოფლიოში უდიდეს კერძო საქველმოქმედო ორგანიზაციას, ეს უკანასკნელი სიცოცხლეების გადარჩენას და გლობალურად ჯანმრთელობის გაუმჯობესებას ემსახურება. გეიტსმა Microsoft-ის თავისი აქციების უდიდესი ნაწილი გაყიდა და უსასყიდლოდ გასცა. ამჟამად ის აქციების მხოლოდ 1%-ს ფლობს, თანხები ძირითადად შერეულ აქციებში და სხვა ტიპის აქტივებში არის დაბანდებული. ის ჯერ ისევ რჩება Microsoft-ის საბჭოს წევრად, რომელიც პოლ ალენთან ერთად 1975 წელს დააარსა. სამოულში მოხვდა უორენ ბაფეტი 95 მილიარდი ამერიკული დოლარის ქონებით, რაც საქართველოს ეკონომიკაზე 5.56-ჯერ აღემატება. ბაფეტი ყველა დროის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ინვესტორია, ის მართავს Berkshire Hathaway-ს, რომელიც 60 კომპანიაზე მეტს ფლობს. ამერიკელი კონგრესმენის შვილმა სულ რაღაც 11 წლის ასაკში იყიდა პირველი აქცია და 13 წლის ამ პირველი გადასახადიც გადაიხადა. ქონების 99%-ზე მეც ქველმოქმედებას ახმარს და დღეისათვის 32 მილიარდ დოლარამდე სწორედ ამ გზით აქვს გაცემული. მეოთხე ადგილზეა ბერნარ არნო
$72 მილიარდი ქონებით, რაც საქართველოს ეკონომიკაზე დაახლოებით 4.76 მილიარდჯერ მეტია. მსოფლიო მოდის ერთ-ერთი გამორჩეული კანონმდებელი ბერნარდ არნო 70 ბრენდისგან შემდგარ იმპერიას ზედამხედველობს, მათ შორის ლუის ვიტონს და სეფორას. LVMH-ში მიღწეულმა სარეკორდო შედეგებმა და თითქმის მთლიანი კრისტიან დიორის შესყიდვამ არნოს შემოსავალი სულ რაღაც ერთ წელიწადში 30.5 მილიარდი ამერიკული დოლარით გაზარდა. ხუთეულში დასახელდა სოციალური ქსელის Facebook-ის დამბუზნებელი მარკ ცუკერბერგიც. ცუკერბერგის ქონება მას შემდეგ გახდა თვალშისაცემი, რაც მისი სოციალური ქსელის აქციების ფასი საფონდო ბაზარზე ელვის სისწრაფით გაიზარდა. მან 2004 წელს 19 წლის ასაკში შექმნა Facebook-ი, მას შემდეგ რაც ჰარვარდი დატოვა. პროექტი დასაწყისში მხოლოდ ჰარვარდის სტუდენტებისათვის იყო განკუთვნილი, რათა მათი სახელები მათსავე სახეებთან შესაბამისობაში ყოფილიყო. Facebook-ის აქციები ბაზარზე 2012 წლის მაისში გავიდა და თითქმის 17% მარკის საკუთრებაშია. მისი ქონება დღეს 71 მილიარდი დოლარია და 4.7-ჯერ აღემატება საქართველოს ეკონომიკის ზომას. შემდეგ იგი რეიტინგში ამასია ორტეგაა 70 მილიარდი დოლარის ქონებით, რომელიც ჩვენივე ქვეყნის ეკონომიკას 4.73-ჯერ აღემატება. ორტეგა ევროპის ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი ადამიანია და მსოფლიოს უმდიდრესი საცალო მოვაჭრე. მან ყოფილ მეუღლესთან როზალია მერასთან ერთად დაარსა ინდიტექსი, რომელიც ცნობილია თავისი ზარას მოდის ხაზით. ამით ის ერთგვარად პიონერი გახდა მზადტანსაცმლის ინდუსტრიაში. ორტეგას კომპანიის დაახლოებით 60% ინდიტექს ეკუთვნის, რომელიც 8 ბრენდს მოიცავს, მათ შორის Massimo Dutz, Pull&Bears, რაც რიცხობრივად მთელი მსოფლიო მასშტაბით 7500 მაღაზიას გულისხმობს. ორტეგა ძლიერად ჩვეულებრივ სამეფო 400 მილიონზე მეტს გამოიმუშავებს დივიდენდების სახით. მას ინვესტიციები უძრავი ქონების სახით ბარსელონაში, მადრიდში, ლონდონში, ჩიკაგოში, მაიამსა და ნიუ-იორკში აქვს დაგანდებული. რეიტინგის დანარჩენ წევრებს, რომლებიც ათეულში მოხვდნენ, უფრო ცლად უკვე ჩვენ სიუჟეტში ვნახავთ. ნახოთ ჯერ სიუჟეტი და შემდეგ ისევ დავბრუნდებით. მექსიკის უმდიდრესი ადამიანი კარლოს სლიმ ელუ ოჯახთან ერთად ლათინური ამერიკის ფიჭური კომუნიკაციების უდიდეს ფირმას ამერიკა მობილს მართავს. მისი ქონება 67 მილიარდს აღემატება და 4.44-ჯერ მეტია საქართველოს ეკონომიკაზე. სლიმმა უცხოელ პარტნიორებთან ერთად 1990 წელს ტელმექსის აქციები შეიძინა, რომელიც მექსიკის მაშინდელი ერთადერთი სატელეფონო კომპანიის დღეს უკვე ამერიკა მობილის ნაწილია. ის ასევე ფლობს წილებს მექსიკის სამთო მრეწველობაში, სამშენებლო და სამომხმარებლო საქონლის ბიზნესში და ეკუთვნის The New York Times-ის აქციების 17%. მას კი ჩარლზ და დევიდ კოხები მოხვება 60 მილიარდი დოლარის ქონებით, რაც 3.97-ჯერ მეტია საქართველოს ეკონომიკაზე. სწორედ მათ ხელშია ინდუსტრიის ძირითადი კონტროლი, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების რიგით მეორე ყველაზე დიდი კერძო ფირმაა. ძმები წარმოშობით კანზასის შტატიდან დღეს ნიუ-იორკში ცხოვრობენ და კოხის ინდუსტრიის ქიმიურ ტექნოლოგიურ ჯგუფს მეთვალყურეობენ. კოხის ინდუსტრია, რომლის შემოსავლები 100 მილიარდს უტოლდება, ძირითადად მილსადენებზე, სასუქებზე, მოყავს ჭიქებსა და ტუალეტის ქაღალდების წარმოებაზე ორიენტირებული. დევიდი და ჩარლზი ყველასთვის ცნობილი ფილანთროპები არიან და აქტიურად აფინანსებენ ნიუ-იორკის ლინკონის და სლოუნის სახელობის კიბოს სამკურნალო ცენტრებს. და ბოლოს ათეულს ლარი ელისონი ასრულებს, რომელიც 1977 წელს პროგრამულ უზრუნველყოფაზე მომუშავე ფირმის ორკლის თანადამფუძნებელია. 2014 წელს მან დათმო კომპანიის აღმასრულებელი ხელმძღვანელის პოსტი, თუმცა ჯერ ისევ რჩება საბჭოს თავმჯდომარედ და მთავარ ტექნოლოგიურ ექსპერტად. 2016 წელს ელისონმა $200 მილიონი გასცა სამხრეთ კალიფორნიის უნივერსიტეტზე კიბოს სამკურნალო ცენტრის დასაფინანსებლად. დღეს მისი ქონება 58 მილიარდ დოლარს აღემატება, რაც 3.97-ჯერ აღემატება საქართველოს ეკონომიკას. ეს ხო პირველ ათეულში შემავალი მილიარდერები, ხოლო რაც შეეხება უკვე 20-ს, მე-11 ადგილით სიას მაიკლ ბლუმბერგი ხსნის, მას მოსდევს ლარი პეიჯი, სერგეი ბრინი, მე-14 და მე-15 პოზიციაზე კი ჯიმ და რობსონ უილტონები არიან და ინაწილებენ მე-14 და მე-15 პოზიციებს. მე-16 პოზიციაზეა ელის უოლტონი, შემდეგ მოდის სიაში მაჰუანტეკი, ფრანსუა ბეტანგურ მეიერსი, 20-ს კი მუკეშ ამბანი და ჯეკ მა ასრულებენ. მე აქვე შეგახსენებთ, რომ უფრო დეტალური ინფორმაციის მისაღებად იკითხეთ მიმდინარეთვის Forbes Georgia. მადლობა მიმოხილვისათვის, საინტერესო რეიტინგისათვის და რაც თავარია პარალელებისათვის, რომელიც მდიდარი ადამიანების და საქართველოს ეკონომიკის შედარებას უკავშირდება. საინტერესო გულდასაწყვეტი და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, განახლებული რეიტინგები, მუდმივად შეგიძლიათ იკითხოთ Forbes-ში. მადლობა თქვენ ამ მიმოხილვისათვის, რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით.
საქმიანი დილის სტუდიაში წლის პასუხისმგებელი მსხვილი ბიზნესი მიკროსაფინანსო ორგანიზაცია კრისტალი და მისი დამფუძნებელი არჩილ ბაკურაძე უერთდება. ეს სტატუსი დაჯილდო კომპანიამ კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობის მიმართულებით განხორციელებული საუკეთესო პროექტების 13 დეკემბრის დაჯილდოების ცერემონიაზე მიიღო. კონკურსში მონაწილეობას 91 კომპანია იღებდა, ფინალურ ეტაპზე კი 51 მათგანი გადავიდა 76 განხორციელებული პროექტით. ეს კონკურსი ევროკავშირის მხარდაჭერით და საქართველოს სტრატეგიული კვლევების და განვითარების ცენტრის ორგანიზებით პროექტის სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ინიციატივა ფარგლებში შედგა. ძალიან საინტერესო და კომპლექტებულმა ჟიურიმ საუკეთესო CSR პროექტები განიხილა, შეარჩია და გამარჯვებულებიც გაგვაცნია. შესაბამისად, ვინ თუ არა თამარ კვარაცხელი აგვიერთება სტუდიაში, დღეს CSR-ის ექსპერტით არის წარმოდგენილი. მადლობა მას, რა თქმა უნდა, საქმიან დილაში მონაწილეობისთვის, მეგობრობისთვის და პარტნიორობისთვის. ზოგადად არჩილ ბაკურაძე კრისტალის დამფუძნებელი და მელიორას გრან-პრის მფლობელი არის, ასევე ჩვენთან ერთად როგორც ზამახსნა, გილოცავთ პირველ რიგში პირადად ამ წარმატებას და არაჩვეულებრივ დაფასებას, ასთავარი ასეთი მნიშვნელოვანი და კარგი პროექტის. ვიდრე თქვენს პროექტს გავეცნობოდეთ, რის საფუძველზეც მელიორა თქვენ გაღიართ, მე მინდა თამუნასგან დავიწყო ზოგადად, რას ნიშნავს კონკურსი და რას ნიშნავს CSR-ი საქართველოში, რომელიც ევროკავშირის ერთგვარი დირექტივით და აქტიურობით უკვე მომავალ წლიდან ხდება გარკვეულწილად სავალდებულოს, თუმცა დღეს ცოტა სხვა ფორმით არის ჩვენთან წარმოდგენილი. მადლობთ. სანამ ზოგადად CSR-ის განმარტებას დავიწყებდი, მინდა ძალიან პატარა მიმოხილვასაც გავაკეთო, იმიტომ რომ ჯერ კიდევ ვინც იცნობს არისტოტელეს ნამუშევრებს, ის ყოველთვის ამბობს, რომ ადამიანი ამ ქვეყანაზე მოდის იმისთვის, რომ მას სოციუმში შეიტანოს გარკვეული წვლილი. ჩვენ ყველა ვართ ურთიერთდამოკიდებულები, ჩვენ ვერ ვიმუშავებთ, ვერ ვიარსებებთ განცალკავებულად, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ვალდებულება რაღაცა შევიტანოთ ამ ჩვენ საზოგადოებაში, რაღაცა მივიღოთ მისგან. ანუ ყველა ერთმანეთზე ვართ დამოკიდებული. სწორედ ეგეთი, ასე ვთქვათ, კორპორაციული მოქალაქეა ბიზნესიც, იმიტომ რომ ის მუშაობს ამ საზოგადოებაში, არსებობს რაღაც კონკრეტულ საზოგადოებაში, ხო? იღებს მისგან გარკვეულ რესურსებს. შეიძლება ეს იყოს ადამიანური რესურსები, ხო? იმიტომ რომ ბიზნესი ვერ იარსებობს, თუმცა არ ყავს კარგი კადრი, ხო ესეა? რა ჭირდება განათლებული, ჯანმრთელი, რაღაც აკმაყოფილი, ნორმალურად მომუშავე, მოტივირებული თანამშრომლები, ხო ესეა? კი ბატონო. ასევე ის იყენებს დაუშვათ, მას ჭირდება ასევე განვითარებული საზოგადოება, იმიტომ რომ ბიზნესი ვერ გაყიდის თავის, ასე ვთქვათ, პროდუქტს და მომსახურებას, თუ საზოგადოებას არ აქვს ეს შესყიდვის უნარი, ხო ესეა რა? თუ ყველა ძალიან ღარიბია და ვერ ყიდულობს ამას, რა თქმა უნდა, ბიზნესი ფულს ვერ გააკეთებს. გარდა ამისა, ბიზნესი ასევე იყენებს გარემოს რესურსებს, ხო? იქ რაღაც წყალია, შუქია, სხვადასხვა ბიზნეს კიდევ აქვს რაღაცა ზოგს მოპოვებლური საქმიანობა აქვს და ასე შემდეგ, ხო? ამიტომ ის ვალდებულია ამაზეც იზრუნოს იდეაში, მასაც სჭირდება, რომ ეს რესურსები არ გამოილიოს, იყოს უფრო დაზოგილი და თავის საქმიანობით სუმცირე თუ არ რაღაცა ხელს მის გაუმჯობესებას თუ არ უწყობს, არ დააზიანოს მაინც. სწორედ ეს არის მთელი ფილოსოფია ჩემი აზრით. აი ამ ეტაპზე ვართ, რამდენად თუ უყურებს ქართული ბიზნესი არისტოტელეს მეთოდით და თუ მინდა სტოიცისტური მეთოდითაც შემილია, რამდენად ზრუნავს საზოგადოებაზე, ასე ვთქვათ, თუ ფილოსოფიური კუთხიდან დავუსვათ. საინტერესოა. მე მგონია ზოგადად ქველმოქმედების და საზოგადოების ზრუნვის ელემენტი საქართველოს საზოგადოებაში ყოველთვის იყო, იმიტომ რომ ეხლა არაოფიციალურად არსებობდა ყოველთვის რაღაცა მეათედის კანონი, ხო, იმიტომ რომ რაღაცა ეს ადამიანები, იმდიდრები რაღაცა ყოველთვის წირავდნენ თავის შემოსავლის, დავუშვათ მეათედს, ეს არ იყო რაღაც დადგენილი მაინდა-მაინც ციფრი, უბრალოდ ესეთი რაღაცა დაახლოებით მეათედს წირავდნენ მაშინ ან ეკლესიებს, ან ღარიბებს, ან რაღაც სხვადასხვა, ანუ ეს ჩვენთვის არ არის უცხო ჩემი აზრით და ჩემი აზრით კონკურსმა მელიორა მაჩვენა, რომ ჩვენ ყავს მართლა ძალიან კარგი ბიზნესები. ძალიან საინტერესო პროექტები. ძალიან საინტერესო პროექტები იყო ნამდვილად. მე მქონდა ბედნიერება რომ ამ კონკურსის ჟიურში ყოფილიყავი და ძალიან რთული იყო გადაწყვეტილებებს მიღება, იმიტომ რომ იმდენი ბევრი კარგი პროექტი იყო შემოსული. და ძალიან კარგი დასაწყისია ჩემი აზრით, თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ თავად ტერმინი კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობა ახალია, ყველას გონია ძალიან ახალია, მაგრამ სინამდვილეში ეცნება რაღაცა მაინც დევს ადამიანებში, ხალხში, ხა ურთიერთდახმარება გვიყვარს. კი ბატონო, ვერ ვიტყვი ხო, თუმცა შეიძლება, თუმცა ეს თანამედროვე მიდგომა ის არის, რომ ჩვენ ამას უნდა მივცეთ, ბიზნესმა ამას უნდა მივცეთ ცოტა უფრო სტრუქტურირებული სახე. ანუ ეს არ იყოს რაღაცა ერთჯერადი აქცია, ეს არ იყოს რაღაცა ერთჯერადი გაკეთებული პროექტი, არამედ ეს ყველაფერი უფრო მეტად სისტემაში გაატაროს. რა თქმა უნდა, კი, ეს რაღაც დაგეგმ. შეიძლება ძალიან ნაკლები ხარჯებით ძალიან ბევრი რაღაც გააკეთოს, იგივე რაღაც მოხალისეობრივი რაღაცა, ძალიან ბევრი ფორმა არსებობს, ამაში აღარ ჩავღრმავდები და სწორედ ის მინდა აღნიშნო, რომ გრან-პრისთვის ჩვენ ვარჩევდით ისეთ კომპანიას, რომელსაც ეს ყველაფერი სისტემაში ექნებოდა გატარებული. ანუ აქ არაა საუბარი მარტო იმაზე, რას ასპონსორებ, რა თქმა უნდა, ეგეც შეიძლება იყოს სოციალური პასუხისმგებლობის ნაწილი, ან რა კონკრეტულ პროექტს ახორციელებ, მაგრამ როგორ ატარებ შენ ამ ყველაფერს ყოველდღიურ საქმიანობაში, როგორ არის ეს კომპანიის ფილოსოფიაში თავმოყრილი, სწორედ ეგ არის
CSR და სწორედ ამიტომაც არის რომ კრისტალმა დაიმსახურა ნამდვილად ახლა ეგ კონკრეტული პროექტებთვის თუმცა დარწმუნებული ვარ ბევრი საინტერესო მიმართულება აქვთ მე თვითონ ამ პროექტზე მინდა კითხო და პირველ რიგში თქვენ მოგაყოლოთ რატომ გადაწყვეტეთ რომ აგირჩიეთ ის მიმართულება რაც აირჩიეთ რას გულისხმობდა ეს პროექტი და რა შედეგები ნახეთ იმიტომ რომ საინტერესოა ნებისმიერ ბიზნესისთვის მოტივაციისათვის იმის გაზიარება რეალურად ამ ერთმა CSR პროექტმა რამდენად შეიძლება კომპანიის მოტივაცია და მისი ზოგადად არსებობა გაზარდოს და წინ წაწიოს. დიდი მადლობა. მართლაც ძალიან ბედნიერები ვართ ყველანი მთელი კომპანია 1000-ზე მეტი თანამშრომელი, იმიტომ რომ ყველას დამსახურება არის ჩვენი ასე თქვა ეს მიღწევა და რა თქმა უნდა უღრმესი მადლობა აღიარებისათვის. ძალიან რთულია ხოლმე ჩვენ 20 წელიწადია ვარსებობთ და იცით რა ხდება მიკროსაფინანსო სექტორის თავს და როგორი ეპითეტებით გვამკობენ ხოლმე და როგორი ზოგადად ასე თქვა ფონია ჩვენი სექტორის მიმართ, მაგრამ ჩვენ გვჯეროდა და გვჯერა რომ ნებისმიერ სექტორში შეიძლება იყოს ძალიან პასუხისმგებლიანი და შენი საქმიანობა არისტოტელესებურად ეთიკურად წარმართო და შენი ქმედებები და შედეგები იყოს დადებითი. და ამიტომ ჩვენ გავაკეთეთ ნომინაცია გრან-პრიზე, რაც გულისხმობდა ჩვენი მთელი კომპანიის და ჩვენი პროექტების ერთობლიობის შეფასებას. იმიტომ ჩვენ ვერ გამოვყავთ რომელიმე პროექტ, ძალიან ბევრი პროექტი გვაქვს. საინტერესო იყო, რომ გვინდოდა გაგვეზიარებია ჩვენი ჟიურისთვის, სწორედ ის მეთოდი, ის სტრატეგია, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ ამ სოციალური და გარემოსდაცვითი პასუხისმგებლობის აღსასრულებლად. და ეს არ არის რაღაც დამატებითი ფრაგმენტული რაღაც საქმიანობა, ეს არის ჩვენი ძირითადი საქმიანობის შემადგენელი ნაწილი. ანუ ჩვენი კომპანია ეყრდნობა აი ამ მიზნებს. საბოლოო ჯამში გავიაზრებთ, რომ თურმე კრისტალის საქმე სესხების გაყიდვა არ ყოფილა. და კრისტალის მოხმარებისთვის კიდე განსაკუთრებით საინტერესო იქნება. და ჩვენ დავინახეთ, რომ ჩვენი დანიშნულება არის ჩვენ ვიყოთ პლატფორმა განვითარებისათვის. ჩვენ მომისახურეთ მომხმარებლებს და ვიყოთ საშუალება მათი ეკონომიკური გაძლიერებისათვის. აი ეს იყო ჩვენი პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი გააზრება ჩვენი მისიის. მაშინდელად ჩვენ ცოტა მისიის და სტრატეგიის დონეზე სხვანაირად დავინახეთ საკუთარ და მე ყველაფერი დაალაგდა. როგორც კი ადამიანი და შენი მომხმარებელი იქნება მთელი ამ კომპანიის ასე ვთქვათ ეპიცენტრში და ეს იქნება ყველაზე ცენტრალური ფიგურა, მაშინ ყველაფერი ლაგდება, ხო? ფინანსური მოგება რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი თამდევი ეფექტია, მაგრამ ეს არ უნდა იყოს თვითმიზანი ნებისმიერ ბიზნეს საქმიანობის წარმართვისას. ასე რომ ჩვენი ასე ვთქვათ მიღწევა ალბათ გამოწვეული იქნება იმით, რომ ჩვენ განსაკუთრებული მიდგომა გვაქვს მომხმარებლების მიმართ, ასევე გაგაცნობთ თქვენთვის შეახლე იქნება რომ ახლახან გავუკეთეთ ეროვნული სტანდარტებით მომხმარებელთა კმაყოფილების კვლევა. სხვა ჩვენი მომხმარებლების რაოდენობა 100,000 გადაცდა უკვე. აი რამოდენიმე დღის წინ. და ამ კვლევით აღმოჩნდა რომ ჩვენი შედეგები წამყვან ბანკებზე უკეთესი შედეგებია, იმიტომ რომ მომხმარებლები აფასებენ ჩვენს საერთაშორისო მოდელს, იმ სამართლიან სანდო, როცა თითეული სესხი, თითეული ტრანზაქცია არის ორივე მხარის ინტერესის გათვალისწინებით. და ეს გარკვეულწილად კარგი მოტივაცია მათ შორის კომპანიისათვის. და მეორე სფერო, რომელიც ჩემი აზრით მნიშვნელოვანი იყო, ეს არის ჩვენი თანამშრომლობის მიმართ დამოკიდებულება. კრისტალი პირველ რიგში ორიენტირებულია განავითაროს და გაზარდოს და ხელში შეუწყოს თავის თანამშრომლებს, რომლებიც მე თავად იქნებიან კლიენტის გაძლიერების წინაპირობა. ამიტომ ჩვენ განსაკუთრებულ ყურადღებას ვთმობთ მათ განვითარებაში, ასე ვთქვათ, ანაზღაურება, ყველანაირი ასე ვთქვათ, მოტივაცია, რაც კი აუცილებელია, რაც თავარია, ისინი გრძნობენ ამ დიდი საქმის ნაწილად თავს. რამდენად ძვირი უჯდება, ანუ როცა ბიზნესთან გვაქვს საქმე და როცა ვსაუბრობთ გარკვეულ დამატებით ღონისძიებებზე, თანხამდე მაინც მივდივართ, თუმცა მნიშვნელოვანი არის კრეატიულობა და სწორი, თქვათ, სამიზნე შერჩევა, მაგრამ რამდენად ძვირი უჯდება კრისტალს სოციალური პასუხისმგებლობის განხორციელება და რამდენად არის მნიშვნელოვანი ფაქტორი ამ შემთხვევაში ხარჯები. და აქვე დავამატებთ, ხედავთ თუ არა პირდაპირ კავშირი შემდეგ საბოლოო შედეგებთან არის ამ მიმართულებით გაწეული ხარჯების და რესურსების. ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ გარკვეულ ბიუჯეტებზე, მაგალითად 2%-მდე მოგების 2%-მდე ჩვენ ხარჯავთ სოციალურ პროექტებში, თუმცა თუ ავიღებთ აი მართლა სოციალურ საქმიანობაში ჩადებული ფული შეიძლება უფრო მეტი იყოს. მაგალითად საპენსიო რეფორმა შემოდის და ისო ჩვენ ამ შემთხვევაში გვინდა რომ მაქსიმალურად ხელი შევუწყოთ თანამშრომლებს, თქო ეს რეფორმა მათ არ იგზნონ, მომავალს $1,000,000 დაგვიჯდება ამ პროექტის დაფინანსება, ხო? მაგალითად ერთ-ერთ
საკითხად ვიხილავთ თქვა ქალთა ეკონომიკურ მხარდაჭერას, მათ კარიერულ განვითარებას და ასევე დეკრეტული შვებულებების დაფინანსების თემას. ეს ყველაფერი ჩდება ფული, რა თქმა უნდა. თუ გინდა რომ იყოს მაღალი სტანდარტები, ეს უნდა ჩანდეს კომპანიის ხარჯების სტრუქტურაში. ამიტომ ძალიან რთულია ითქვას, მაგრამ რაც ეხება შეფასებას, ვაჟეთ საქართველოში პირველად წელს ჩვენ როგორც საზოგადოებრივი ინტერესის ერთეულმა წარუდგინა ჩვენი კორპორატიული ანგარიში, ახლად შექმნილ სააგენტოში, სარასში. ეს იყო პირველი მცდელობა, მე ვისურვებდი რომ ანგარიში კიდევ უფრო დახვეწილი იყოს, მაგრამ ამ ანგარიში გარდა ჩვენი ფინანსური შედეგებისა, ასაღული იქნა ჩვენი გარემოსდაცვითი და სოციალური შედეგებიც. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა კომპანია მაქსიმალურად დასახავს ამოცანები და შემდეგ ანგარიში ჩააბაროს საზოგადოებას იმის შესახებ თუ რისგან შედგებოდა მისი კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობა, ხო, რა შედეგებით დასრულდა წელი და ეს უკვე ხდება სტანდარტი. ანუ დღეს უკვე თანამედროვე კომპანიები ყველა ბიზნეს რეიტინგებში უკვე ხედავთ რომ ბიზნეს ლიდერშიპი არ ფასდება მხოლოდ გამომუშავებელი მოგებით და ინოვაციურობით. ეს კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ნაწილია. თამარ, რამდენად აქვს საზოგადოებას აღქმა დაფასება და ზოგადად შეფასებისას კრიტერიუმად დაწესებული სწორედ ასეთი აქტივობები, როდესაც კომპანიებს შორის არჩევანს აკეთებენ, როდესაც კომპანიის მიმართ ლოიალობა, თქვათ, ჩნდება დღეს საქართველოში და მსოფლიო პრაქტიკა. მოდი ავიღოთ იგივე ევროკავშირის პრაქტიკა, როდესაც ბევრად უფრო გაზრდილი არის საქართველოსთან შედარებით იგივე CSR დამოკიდებულება. დასავლეთის ან განვითარებულ ქვეყნებში როგორც წესი გაცილებით უფრო ეთიკური მომხარებლები არიან ესე ვთქვათ, იმიტომ რომ ყოველთვის არ აბსოლუტური უმეტესობა მაგალითად ყოველთვის ცდილობს რომ შეარჩიოს ისეთი კომპანია, იყიდოს ისეთი ელემენტარულად ყავა, რომელსაც აწერია რომ აი ეს ეთიკურად არის მოყვანილი ეს ყავა და არავინ არ დაზარებულა მის დროს და ვთქვათ ასე შემდეგ და რომ გარემო არ დაზიანებულა და ასე შემდეგ. ისინი გაცილებით მეტად უყურებენ ამ ყველაფერს და გაცილებით მეტად ძალიან ხშირია შემთხვევები, როცა რაღაცა აი ბოიკოტსაც უცხადებენ კომპანიებს და ყოფილა ეგრეთ საყოველთაო ბოიკოტებიც, როცა გამოუცხადებათ კომპანიებისთვის, რომ აი რაღაცა აღარ ვიყიდით, იმიტომ რომ შენ ძალიან ცუდად იქცევ. და ერთ კომპანია გამხდარა ამის მსხვერპლი. ჩვენთან სამწუხაროდ ჯერ ესე არ არის შემოსული, იმიტომ რომ თვითონ ამის გაგება ცოტა ნაკლებია ჩვენთან ამისი აღქმა, თუ გავითვალისწინებთ ასევე ადამიანების შედარებით დაბალ მსყიდულუნარიანობას, ცოტა ძნელი ადამიანს უთხარ რომ უფრო პასუხისმგებლიან კომპანიაში ვიყიდე რაღაცა და არა, მაგრამ თუმცა 20 ჯერ ნაკლები შემოსავალი აქვს ვიდრე იმ ქვეყნების კომპანიებს, რომელსაც ზეღანისწორებს მაინც მივიდა აკაუნტი, მაგრამ ესეთ რა მე მგონია რომ მაინც მნიშვნელოვანი ადამიანება მეტი იცოდნენ ამ თემაზე, მნიშვნელოვანია იცოდნენ, სწორედ ამიტომ კომპანიამ შეუძლია ეს თავის კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობა გამოიყენოს როგორც კონკურენტული უპირატესობა. ანუ მან თქვა, იცი რა, მე ამდენ რაღაცას ვაკეთებ და მოდი ჩემთან ამიტომ, იმიტომ რომ შენთან შენი რაღაცა გადახდილი ფული თუ რაღაცა, იქიდან წასული რაღაც პროცენტი მე ხმარდება კეთილ საქმეებს, ხმარდება გარემოს დაცვას, ადამიანების დაცვას, სხვადასხვა თემებს, თქვა გაძლიერებას და ასე შემდეგ. ეხლა ძალიან ბევრი საინტერესო პროექტი იყო, როგორც სოციალურ დონეზე, ასევე თვითონ შიდა კომპანიის დონეზე, ასე რომ თუ მე მაგალითად როგორც კლიენტმა ეს ვიცი, წესით მე იმას ავარჩევ, ჩვენ ყველას გვინდა რომ ვიყოთ რაღაცა ასოცირებული კარგ რაღაცასთან, ხო და საკითხი, როცა ამდენი ჯამში ჩემთვის იყო გასაოცარი ამდენი კომპანიის ამდენი პროექტის ერთად თავმოყრა ერთ დაჯილდოებაზე. იგივე კომპანიების მხრიდან რამდენად არის თუნდაც გააზრებული, რომ ასეთი საქმიანობით მათ შეუძლიათ ლოიალობის გაზრდა თავიანთი მომხმარებლების. ურთიერთდამოკიდებულება მაინტერესებს, თავად ამ კრიტერიუმში შენ ჟიურიში იყავი და დაწყება ბევრი ინფორმაცია ქონდა ამ დროისათვის. თავად იყო ნაცნობი CSR პროექტები იმ დრომდე, ვიდრე ჟიურის თქვათ ამპლუაში გაეცნებოდა რაღაცები, თუმცა მაგალითად ერთ-ერთ ბანკს, რომლის პირადად კლიენტიც მე ვარ, ეს გაოცებულმა ვკითხე, რომ მე ამის შესახებ რატო არ ვიცოდი, მე ხო თქვენი კლიენტი ვარ, არა, მე ამის შესახებ რატო უნდა ვიგებდე აპლიკაციიდან, ხო, ნუ არ აქვს მნიშვნელობა რომელი. მე ამის შესახებ რატო არავინ მითხრა, მაშინ როცა მე ვარჩევდი კონკრეტულ ბანკს, ხო, რომელიღაც ბანკიდან გადავდიოდი და უნდა ამერჩიე რაღაც სხვა. მივედი და რამდენიმეს დაველაპარაკე. არც ერთ მარკეტ არაფერი ამ რაღაცა სოციალური პროექტების შესახებ. მაშინ როცა მე პირადად, ნუ მე ყოველთვის ვარჩევ, რომ აი რაღაცა იმიქ არ შევალ, იმიტომ რომ რაღაც, ანუ მე მირჩევ ვიცოდე, რომ ჩემი რაღაცა თანხიდან მიღებული ძალიან მინიმალური კომუნიკაციების სამსახურში დიდი საყვედური გამოუწევს მაგის ხშირად. ამ კონკურსის ერთ-ერთი შედეგი ესეც არის. დიდი მაგრამ არ გავუშვათ სამსახურიდან, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იმედი მაქვს, რომ ცოტა უფრო კარგად შეფუთავენ ამას, როგორც კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობის სტუდია, არაფერი არა იმაში, რომ ამ სახის, ასე ვთქვათ, გატარებული პროექტების და გატარებული ინიციატივების შედეგად კომპანიამ მეტი შემოსავალი მიიღოს, ამას სტუდია არაფერი არ არის. ეგ უნდა რა თქმა უნდა ბიზნეს თავად დანიშნულება აკეთოს
ფული, ხა თუ ის ფულს არ აკეთებს, ესე იგი ბიზნესი არ არის, ხო, გამოდის რაღაცა საქველმოქმედო არასამთავრობო ორგანიზაცია. Რა თქმა უნდა, ჯერ მისი მთავარი მიზანი არის აკეთოს ფული, დაიცვას კანონი და ხოლმე შემდეგ აკეთოს ის ეთიკური კანონის მიღმა უკვე დამატებითი რაღაც აქმედებები გაიღოს იმისთვის, რაც მე უკვე შედარების საშუალებას მომცემს, ხო? რატო ვიყიდო ამისგან და არა ამისგან? იმიტომ რომ ამას უკეთესი თქვათ რაღაცა ან ისეთ საქმეს ემსახურება, ან ისეთ რაღაც აკეთებს, რაც შეიძლება ჩემთვის უფრო საინტერესოა. ამიტომ მე მირჩევნია დაუშვათ ვიყიდო ამისგან, იმიტომ რომ ვიცი რომ იქიდან რაღაცა ერთი თეთრი იქნება თუ რაც იქნება, წავა დაუშვათ რაღაც კარგ საქმეში. ეს იდეაში მე მგონი ნელა უნდა გამოვიმუშავოთ მოსახლეობას სამწუხაროდ ბევრს არ აქვს, მაგრამ მოდიან ახალგაზრდები, რომლებიც მართლა ამის მიხედვით არჩევენ ძალიან ბევრს. თუმცა არის მნიშვნელოვანი ისეთი დაჯილდოებები და ისეთი პროექტების შექმნა, როგორც ამ შემთხვევაში ევროკავშირის მხრიდან და იყო წარმოდგენილი, როცა ელემენტარულად გვაქვს შესაძლებლობა გავიცნოთ ის კომპანიები, ვინც ასეთ საინტერესო პროექტებს ქმნიან და ბევრ შემთხვევაში იყო ძალიან კრეატიული იდეები განხორციელებული, ძალიან სკრუპულოზურად დამუშავებული იდეები და ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები. მე მინდა წარმატება უსურვო ყველას, გამარჯვებულებსაც და უბრალოდ მონაწილეებსაც, რომლებმაც მოახერხეს და ასეთ CSR პროექტების ორგანიზება შეძლეს, ჩართეს ადამიანები და მით უმეტეს შექმნეს პრეცედენტები, როდესაც შეუძლიათ გარკვეული ზრუნვა გაავრცელონ სხვა დანარჩენ კომპანიებთან. ძალიან კარგი იყო ამ მაგალითად ეს მაგალითები დაჯილდოვდა, თუმცა მაინც იყო ესეთ რაღაცები ყველა კატეგორიაში, აი იყო რაღაც კატეგორიები ძალიან რთული იყო გადაწყვეტილების მიღება. კარგის ნიშანია. ხო, კი, აი მართლაც ნამდვილად, იმიტომ რომ იცით რა საზოგადოების მოლოდინით იცვლება. ახლა ერთ-ერთი რუსეთში ესე თქვათ განვითარებული ბიზნესის წარმომადგენელი არ დავასახელებ. საუბრობ რომ უცნაურია ეს ქართველებია. რაღაც რუსეთში მაგალითად ის რომ იაფი პროდუქცია იყიდება ეს ამთავარი და ხალხ არ ინტერესებს როგორ ვაკეთებთ და აქ იმის გამო რომ ბევრს არ უხდით ჩვენს ხალხს და სამუშაო პირობები რა კარგიო, ხალხი გაგებუტო და არ შემოვიდა. სწორედ ეს არის განმსხვავებელი ნიშანი. ამ საზოგადოებაში უკვე არსებობს მოლოდინი რომ კომპანიებმა გარკვეული წესით, გარკვეული ეთიკით იმუშავონ, ეს ამთავარი. და აქ უკვე თამაშის წესებს სწორედ საზოგადოება და ბაზარი აყალიბებს. ახლა უკვე თითეული ბრენდის, ასე თქვათ, მიზანია რომ მაქსიმალურად ფრთხილად იყოს, მაქსიმალურად ასე თქვათ, პასუხისმგებლობით მოუდგეს და ყველა ფერში ჩაბაროს გამოსა. სხვა შემთხვევაში მომხმარებელი ძალიან მოთხოვნია და სხვადასხვა არ გამოსა. მე მგონი კარგი გზაზე ვარ და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ meliora-ს, იმიტომ რომ ძალიან პროფესიონალურად შემოიტანა ეს თემა, ხო, ესეთი მყარი ფილოსოფიური პლატფორმის გამოყენებით შემოიტანა ეს თემა და ძალიან მაღალ დონეზე გაცხელა ეს პროექტები. კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით ჩვენი აღიარებისათვის. მე კიდევ ერთხელ გილოცავთ და წარმატებას გისურვებთ. მადლობა თავნა ამარჩეულობის შესაძლებლობისათვის. არჩილ ბაკურაძეს, კრისტალის დამფუძნებელს და meliora-ს გრან-პრის მსვლელს და თამარ კვარაცხელიას CSR-ის ექსპერტს მასპინძლობთ საქმიანი დილის სტუდიაში. მცირე სარეკლამო პაუზა გულდება და კიდევ ერთი დაჯილდოების ძალიან წარმატებული კომპანიების არჩეულებრივი წარმოადგენლები შემოგვიერთებიან. დღეს TBC-ის ბიზნეს დაჯილდოების კიდევ 3 გამარჯვებული უნდა გაგაცნოთ. ნომინაციაში ბიზნესი დადებითი გავლენისათვის მულჩირება ნიადაგის მოშიჩვრებული დამუშავებული ზედაპირის ეკოლოგიურად სუფთა ბუნებრივი ტყემასალისაგან დამზადებული მულჩით გადაფარვაა. ჯეომულჩი ამერიკაკოსის მასშტაბით ერთადერთი მულჩის მწარმოებელი კომპანია. პროდუქტს დადებითი გავლენა აქვს როგორც ადამიანების ჯანმრთელობაზე და ეკოლოგიურ გარემოზე, ასევე ქალაქის გარეგნულ იერსახეს და ის ერთ-ერთი გამარჯვებულია. წლის ქალი მეწარმის ტიტული კომპანია სანტას დაფუძნებელს ხვაწილად. კომპანია სანტა საკუთარ საწარმოში სხვადასხვა სახეობის ყველს ეკოლოგიურად სუფთა გარემოში საკუთარი ნედლეულით მაღალი სტანდარტების დაცვით ამზადებს. და კიდევ ერთი წლის ტურისტული ბიზნეს კატეგორიაში გამარჯვებული კომპანია ეკოტურ ჯორჯია, რომელიც ტურისტული კომპანია გახლავთ და მისი საქმიანობა შემომყვანი ტურიზმია. კომპანიის მიმართულება ფრინველებზე და ზოგადად ველურ ბუნებაზე დაკვირვების ტურიზმი გახლავთ. სწორედ ამ კომპანიების წარმომადგენლები შემოგვიერთდნენ საქმიანი დილის სტუდიაში. მიხეილ მესტვერიშვილი, ჯეომულჩის დირექტორი, გიორგი რაჯებაშვილი, ეკოტურის ჯორჯიას თანადამფუძნებელი და დარეჯან კანთელაძე, სანტას დამფუძნებელი დირექტორი. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან და კიდევ ერთხელ გილოცავთ წარმატებას და ამ არაჩვეულებრივ შესაძლებლობას, რომელიც ამ ბიზნეს დაჯილდოებისგან ჩვენ მოგვეცა რომ გაგვეცნო ბევრი თქვენგანი, რომელსაც არ ვიცნობდით და მოდით დავიწყოთ შეფასებით ამ დაჯილდოების შემდეგ და ქალბატონო დარეჯან თქვენგან დავიწყებ. იყო ჯილდოები ამ დაჯილდოებიდან გამომდინარე და მე მინდა გითხოთ ამ
სამი ჯილდოდან რომელს ირჩევთ EBRD-ის გაკეთებას და როგორ არის გეგმა 2019 წლის რაში გამოიყენებ და რამდენად იყო თქვენთვის საინტერესო ეს შემოთავაზება? EBRD-ის იმას მე ისე ვინიშნავ. მე როდესაც ზივარს ეს ესე იგი რაც შეეხება მნიშვნელობას ბიზნეს დაჯილდოება მე წინა გადაცემაშიც აღვნიშნე და ეხლაც აუცილებლად აღვნიშნავ რომ ჩვენი საქმიანობა არის შემჩნეული და წამოწეული და უფრო ცნობადები გავხდით ხო? ანუ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო სტიმული და мотиваცია იმისა რომ ჩვენ ვაკეთოთ საქმე და ძალიან კარგი წამოწყებაა და მივესალმებ და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო TBC ბანკს და ყველა იმ ადამიანს ვინც ჩვენ საქმიანობას ჩვენ რთულ საქმიანობას ამჩნევს და ცდილობს რომ გააცნოს ხალხს ჩვენი საქმიანობა. რაც შეეხება ჩვენ 2019 წლის გეგმებს, რა თქმა უნდა, ჩვენ ერთ ადგილზე არ ვჩერდებით, აუცილებლად ფიქრობთ გაფართოებას და კერძოდ ყველის ასორტის გაზრდას. გვინდა დავამატოთ აუცილებლად ევროპული ყველები, იტალიური, მოცარელა და რიკოთა და დანარჩენი და ესეც იქნება ყველგან ხელმისაწვდომი, სადაც ამ დრომდე სანტას პროდუქცია არის. რა თქმა უნდა, რამდენად მოახერხებთ რომ ახალი პროდუქტები იყოს ისეთივე უწყვეტი რეჟიმით წარმოდგენილი და იქნება თუ არა ეს რიგ შემთხვევაში სეზონური, როგორც ვთქვათ, ზოგიერთი ყოველ შემთხვევაში. იცით რა არის, ჩვენ ამაზე ტექნოლოგიები უკვე შესწავლილი გვაქვს, გათვლილი გვაქვს ის რძის რაოდენობა, რაც ჭირდება და მე მგონი ვეცდებით რომ უწყვეტად მივაწოდოთ მომხმარებელს. დაწესებულებად ბევრ საინტერესო შეთავაზებას ვიხილავთ კომპანია სანტასგან. ახლა მინდა ბატონ გიორგი თქვენ გითხოთ, თქვენი არჩევანი როგორი იქნება და რამდენად მოულოდნელი აღმოჩნდა ეს გამარჯვება. მე გეტყვით რომ არ იყო ჩემთვის მოულოდნელი თქვენი დასახელება, მაგრამ მაინც. თავიდან უფრო მოველოდით პრინციპში და მე შემდეგ რომ ნახეთ ისეთი კონკურენტები. ხო, კონკურენტები, ესე თლად ცალსახად არ ვიყავით დარწმუნებულები, რა თქმა უნდა და გაგვიხარდა, თავისთავად ცხადია. არჩევანი ალბათ ბოლომდე არ ჩამოგვიყალიბებია კიდევ, მაინც იმაშურებით კიდე გავდივართ დეტალურად, მაგრამ უფრო ვფიქრობთ ხო ვებგვერდს, იმიტომ რომ ჩვენ ვართ შემომყვანი ტურისტული კომპანია და მნიშვნელოვანია რომ ეს ჩვენი ასე ვთქვათ რასაც ვთავაზობთ ამ უცხოელებმა ნახონ ხო მნიშვნელოვანია ფოტოები ეს ვცდილობთ რომ ცოტა ცოცხალი სახის ვებგვერდი გქონდეს სადაც ციფრული სამყარო თქვენი ბიზნესისთვის მგონი ყველაზე მნიშვნელოვანი ასპექტია რა თქმა უნდა და ეს თან ფოტოგრაფები რომ ჩამოყავს იმათ ყოველთვის აქვს ესეთი შეგრძნება რომ მე გადავიღებ უკეთეს ფოტოს და ამიტომ ისეთია რა ეს ხო ნუ ფოტოგრაფს თვალისწორული არ აქვს არ მგონია კარგი შედეგები იყოს მაგრამ მე მაინტერესებს 2019-თვის თქვენი გეგმები როგორ არის წინა სტუმრობისას საუბრობთ რომ ბევრი მიმართულება რომელიც ასათვისებელია სადაც ინფრასტრუქტურის ნაკლებობიდან გამომდინარე თუ სხვა მიზეზებით ჯერჯერობით არ იგეგმება ტურები 2019-ში რა გეგმები გაქვთ და თუ არის რომელი მიმართულება რომელსაც აითვისებთ ხო ნუ ზოგადად ახლა ინფრასტრუქტურულ პროექტებს ჩვენ ვერ წამოვიწყებთ მაგას ვერ შევცვლით მაგრამ ნუ ვცდილობთ რომ მრავალფეროვანი გავხადოთ ჩვენი მიმართულება უფრო რაღაც ისეთი რომ სხვადასხვა სეზონებით მოვიცვათ და ერთ-ერთი ახლა ყველაზე ახლოს რაც გვაქვს ამ პროექტად არის სამალავების გაკეთება ეგრეთ წოდებული ამ ცხოველების და ფრინველების გადასაღებად გვაქვს ერთი მაგრამ კიდე გვინდა დამატება სადაც ახლა გვაქვს დედოფლის წყაროს რაიონია ჭაჭონის აღკვეთილთან და გვინდა ყაზბეგშიც გაკეთება ასეთი საიდანაც შეიძლება ანუ ეს ისეთი გავრცელებული ის არის ჩვენ არ მოგვიგონია და ევროპაში ხშირია სადაც ეს ადამიანები ფოტოგრაფები ჯდებიან და ამ ფრინველი ქიმათო ცხოველი ვერ ხედავს შიგნით ამ მასში შენობაში და იქიდან ხდება მათზე დაკვირვება და გადაღება. სოციალური კადრების შეჭერა ძალიან საინტერესოა. იმიტომ რომ ყველას დაუშვათ, ყველა ესეთი პროფესიონალი და ის არ არის და ბევრ რა ქვია რაღაც განსხვავებულ სკილებს საჭიროებს ნიპარვა და გადაღება და ეს უფრო კომფორტულია სადაც შედარებით თბილად ზიხარ და იღებ და სხვა ასაკის ადამიანებსაც შეუძლიათ ამის გაკეთება. ბატონ მიხეილისგანაც შეგვიძლია გავიგოთ რა არჩევანს გააკეთებს სისტემის კომპანია. პირველ რიგში მადლობა მინდა მოუხადოთ TBC ბანკს იმ ჯგუფს რომელმაც დაარსა ეს და ჩვენთვისაც ძალიან დიდი ჯილდოა რა თქმა უნდა ჯილდო არის ერთი მხრივ რომ ჩვენ რაღაცას მივახციეთ, რაღაც მივიღეთ და მეორე რომ ფაქტურად
ხალხისთვის ცნობილი გახდა ის კეთილი საქმიანობა, რომელსაც ჩვენი კომპანია ეწევა და ის პროდუქტი, რომელიც ასე მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის, ქვეყნის როგორც ლანდშაფტური დიზაინის მოწესრიგებისთვის, ასევე სოფლის მეურნეობაში პროდუქტიულობის და მცენარეებისთვის, მოგლაპატრონობის შემსუბუქებისთვის. მე მინდა მივულოცო ასევე ყველა გამარჯვებულს და იმ მონაწილეს, რომელმაც მონაწილეობა მიიღეს, შეიძლება ვერ გაიმარჯვოს, მაგრამ მომავალი აქვს და უსურვებს წარმატებას მომავალში. ჩვენ ალბათ ავირჩევთ და გადაწყვეტილიც აქვს, რომ ბრენდინგი ავირჩევთ. რამდენადაც მნიშვნელოვანია, რომ ეს თემა წინ წამოიწიოს, განვითარდეს და ჩვენი მომავალი, რომელსაც მე ვუყურებ, ისევე პერსპექტიულად რომ გავიდეთ ექსპორტზე, რამდენადაც სამხრეთში გვაქვს ჩვენთან შედარებით გაუდაბნოებული რესპუბლიკები, რომელსაც რესურსი აქვს იმისი, რომ თქვა შეისყიდონ ჩვენთან ნაწარმოები, ჩვენ ამის რესურსი გაგვაჩნია საქართველოს, რა მით უმეტეს. ეს 2019 წლის ეგმებია თუ უფრო გრძელვადიანი? 2019-იანი არის, მაქსიმალურად მუშაობთ ამ თემაზე, რომ ახალი დანადგარები შევიძინოთ, რომ ძლიერი საწარმო შექმნა და გავიდეთ ექსპორტზე, რამდენადაც ქვეყნისთვის საჭიროა ფულის შემოდინება და არა მხოლოდ გადინება. აზერბაიჯანი, სომხეთი, ირანი. ესენი ნახევრად გაუდაბნოებული ქვეყნები არის, რომელსაც ჭირდება ეს მათ სოფლის მეურნეობას. ასევე ჯერ გვინდა, რომ ჩვენ საქართველოში თვითონ ჩვენ ქვეყანაში სტაბილურად განვითარდეთ, რომ საქართველოსთვის თვითონ ყველაზე მოდის მოვიხდი ამაზე დაბალი ფინანსური შესაძლებლობის მეურნესთვისაც შესაძლებელი გახდეს ამისი შეძენა, რომ იმდენად მნიშვნელოვანი, იმდენად აადვილებს ეს მის მოგლაპატრონობას და იმდენად ანაცვლებს, თქვათ, იგივე ესეთ უხეშად ვიტყვი ბარს და თოხს, რომელიც არავის არ სიამოვნებს მაინც და მაინც სულ ამის. თუმცა სასარგებლო თვისებები. თუმცა გრძელვადიან პერსპექტივაში სასარგებლო თვისებებია, რაც დრო გადის, მით უფრო კარგ შედეგს ვახცებთ და ვახცებთ რა. უნდა ვაღიარო, რომ ვიდრე თქვენ ამ სტუდიაში გაგიცნობდით, მუცირებასთან დაკავშირებით მეც არ მქონდა ინფორმაცია, რამდენად იყო აი ამ ბიზნეს დაჯილდოების ჩართვა, ის სოციალური მედიით აქტივობა, სატელევიზიო აქტივობა თუ ასე შემდეგ, თქვენი კომპანიისათვის სასარგებლო რა შედეგი და ეფექტი მოიტანა? ძალიან დიდი ეფექტი მოიტანა, კიდევ გიმეორებთ, რომ დიდი მადლობა მინდა ამ ცნობიერების, ამ გაცნობისთვის მადლობა მომხდოთ EBRD-ის ბანკს და ასევე სანამ აი ეს დაჯილდოებაში მივიღებთ მონაწილეობას, ჩვენ გვაქვს ურთიერთობა და გვაქვს თანამშრომლობა, ესე რომ ვთქვათ, ქართული მეცნიერებთან, რომელსაც მე გავაცანი ეს თემა, რომელსაც ჩამოვიტანი ამერიკაში შევისწავლე ეს ტექნოლოგია, ამის დამუშავება და გავიცანი მეცნიერების ჯგუფი მიდგას. მე მინდა იმათაც დიდი მადლობა გადაუხადო ბატონ შაქრო ყანჩავას, კუკური გოგინაშვილის, კარლო პიკორიას და იმ მეცნიერებს სოფლის მეურნეობის სამინისტროს ბატონ ლევან დავითაშვილს გვერდზე დგომისთვის და იმ წარმოჩინებისთვის, რომ სტიმული მომცეს, რომ განვითარებულიყავით. ცოტა ვაკუუმი იყო შექმნილი რაღაცეებში, მაგრამ აი თითქოს დღეს ისე წამოვიდა აი ამ დაჯილდოებამ, რა თქმა უნდა, იმოქმედა და აქამდეც რა, რომ აი მერია არის ჩართული ახლა თანამშრომლობაში, რომ ფაქტიურად აი რაც ირგვება დღევანდელ პირობებში და თუ არის იცით ამ თვისებიდან გამომდინარე, რომ ამით დაფარული ნიადაგი ფაქტიურად ჰაერის გაწმენდასაც ახორციელებს რა, იმასთან ერთად, რომ ის მცენარესთვის და ნიადაგისთვის სასარგებლო არის. აი რაც უფრო მეტი ტერიტორია ისე გარკვეულ მიზან მიმართულად აი დიზაინში რო ჩაჯდეს, ხო? იმდენად კეთილის მომდანი იქნება ეს და იმუშაობთ ამ თემაზე. აქტიურად თანამშრომლობთ ესე შეგვიძლია? დიახ, არის. აი ძალიან დიდი ესეთი ბიზგი იყო დენდროლოგიური პარკი რო ეწდება შეკვეთილში, შეკვეთილი რეზიდენცია ქართულ ჯგუფის, კარო ისინი არიან ჩვენი ერთ-ერთი მსხვილი მომხმარებლები და ძალიან კმაყოფილები არიან და მიხარია ეს, რომ აი იქიდანაც აი ყველანაირად რა უგზნობ, რომ ამ საქმის განვითარება საჭირო არის და უგზნობ უკვე და რაღაც გვერდზე დგომას თვითონ სახელმწიფო. წარმატებას გისურვებთ და დარწმუნებული ვარ, რომ თითოეული თქვენგანის ბიზნესი იქნება კიდევ უფრო წარმატებული, არაჩვეულებრივი შესაძლებლობებით წარმოდგენილი და კიდევ მეტ სიახლეს მოუყვებით თქვენ შესახებ საქმიანი
მაყურებელს. მადლობა იმისთვის, რომ ვიყავით ჩვენთან ერთად. კიდევ ერთხელ ვილოცავთ ჯილდოს. მას მიზნობდით მიხეილ მესტურიშვილს, ჯეომურჩის დირექტორს, გიორგი რაჯებაშვილს, ეკოტურს ჯორჯიას თანადამფუძნებელს და დარეჯან კანთელაძეს, სანტას დამფუძნებელსა და დირექტორს. და ვიდრე სარეკლამო პაუზაზე გავალთ, ბარბარობის დღესასწაულზე ბერი გაბრიელი სალოსის ქუჩაზე გუშინ განსხვავებული აღნიშვნა იყო. არასამთავრობო ორგანიზაცია ინიციატორმა და კომპანია დირსიმ საგანგებოდ ბარბარობისათვის დღესასწაულს ეთქვეს სხვადასხვა აქტივობები ერთ სივრცეში დაგეგმეს. უფრო კონკრეტულად ამ ღონისძიებას ანუკა ჯოხაძე გაგვაცნობს და ნახოთ მის სიუჟეტი. ბერი გაბრიელ სალოსის ქუჩაზე ხალხმრავლობა ბარბარობის დღესასწაულზე განსაკუთრებით შესამჩნევი გახდა. ეს სახალხო დღესასწაული დირსისა და არასამთავრობო ორგანიზაცია ინიციატორის დამსახურებით კიდევ უფრო სახალხო გახდა. მოხარულები ვართ, რომ ესეთი დღესასწაული სახალხო აღნიშვნაში ვიღებთ მონაწილეობას და ორგანიზატორები ვართ არასამთავრობო ორგანიზაცია ინიციატორთან ერთად. ეს იყო ძალიან საინტერესო ინიციატივა, რომელსაც ჩვენ გადებითად გამოვეხმაურეთ და ჩვენ ამ ორგანიზაციასთან მხოლოდ ეს თანამშრომლობა არ გვაკავშირებს. ასევე გვაქვს სხვადასხვა პროექტები, რომელიც ეხება განათლების დაფინანსებას, სოციალურად დაუცველი მოსწავლეების, რომლებიც წარმატებით ეუფლებიან სხვადასხვა საგნებში განათლებას და ვფიქრობთ, რომ მსგავსი თანამშრომლობა გაგრძელდება. უბნის მაცხოვრებლები ბარბარობას მთელი დღეს განმავლობაში აღნიშნავდნენ. პატარა ბავშვების ბედნიერი სახეების ნახვაც არ გაგიჭირდებოდათ, რომლებიც აქტიურად ჩაერთნენ სხვადასხვა გასართობ თამაშებში. ყველას გილოცავ ბარბარობას, ძალიან მომეწონა, ძალიან კარგად გავერთე. მე მაგალითად ძალიან მომეწონა და ბევრი გასართობებია. ასევე კონცერტები არის და მღერიან სიმღერები არის. უფასოდაც არის რაღაცეები. გასართობ აქტივობებთან ერთად ღონისძიებაზე მისული სტუმრებისთვის მოსწავლე ახალგაზრდობის ეროვნული სასახლის მოსწავლეების კონცერტი გაიმართა. სტუმრებმა კი დეკემბრის სუსხიან დღეს ლობიანები და ცხელი სასმელები დააგემოვნეს. საეკლესიო დღესასწაულს ასევე ემატება სამოქალაქო დღესასწაული და უბანი ქალაქი ჩართულია ამ ძალიან პოზიტიურ კეთილშობილურ დღესასწაულში. აბსოლუტურად უკვე ნახეთ, რომ ძალიან ბევრი ხალხია მოსული. ყველა ახალგაზრდებს პატარებს ძალიან უხარიათ. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ მსგავსი ღონისძიებები უწყობს ხელს საზომქალაქო საზოგადოების კონსოლიდაციას, სითბოს, სიყვარულს, მეგობრობას და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს ტრადიციად უნდა დაინერგოს. მთელი დღის განმავლობაში ჩვენთან მოსულ სტუმრებს გაუმასპინძლებიან ანიმატორები, ასევე გაუმასპინძლდებით ლობიანებით, რომლის ცხოვრებაც აქვე მიმდინარეობს, ასევე გვექნება უფასო ყავა და ჩაი, ცოტა ცივია მინდია და ცოტა რო შევთვეთ ესე რომ ვთქვათ, ასევე გვაქვს ტკბილეული. Teen Club-ი მართავს კონცერტს მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლიდან. 4 საათზე გვინდა რომ გავაკეთოთ დაჯილდოება, რომელთაც დავაჯილდოვებთ უბნის იმ მოქალაქეებს, რომლებიც უანგარო დაკეთებენ ჩვენს უბანში სიკეთეს. აშჯორჯია დირსი კომპანიის სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში სხვადასხვა პროექტებს ხშირად ახორციელებს. არც არასამთავრობო ორგანიზაცია ინიციატორთან თანამშრომლობს პირველად და უფრო მეტიც კომპანიის წარმომადგენლების თქმით მსგავსი აქტივობები სამომავლოდაც ჩატარდება. საქართველოს საფონდო ბირჟაზე შესაძლოა სახელმწიფო კომპანიების აქციები განთავსდეს. ამ შესახებ BMG-ის საფონდო ბირჟის სამოთელყურო საბჭოს თავმჯდომარემ გიორგი ფარესაშვილმა განუცხადა. ამასობაში კი საქართველოს ეკონომიკის მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილის ნათია თურნავას განცხადებით, მთავრობას ეგრეთ წოდებული მწვანე ბონდების გამოშვების იდეა აქვს. ამის შესახებ მინისტრის მოადგილემ პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის ხდომაზე ენერგეტიკაში გარანტირებული შესყიდვების პრაქტიკაზე საუბრისას განაცხადა. და სულ რაღაც გასული კვირის ბოლოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა და ფინანსთა მინისტრმა ერთობლივი ბრიფინგი გამართეს, სადაც საქართველოში ფასიანი ქაღალდების ცენტრალიზებული სისტემის ამოქმედება დაანონსეს. ეროვნულ ბანკს მყისიერად დაუკავშირდით და მადლობა მათ ოპერატიული გამოხმაურებისათვის ბანკის კომუნიკაციების გუნდს და ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტს არჩილ მესტურიშვილს, რომელიც სტუდიაში შემოგვიერთდა. მოგესალმებით ბატონო არჩილ. მადლობა პირველ რიგში რომ ხართ ჩვენთან ერთად და მინდა დავიწყოთ ცოტა ზოგადი კითხვით. ზოგადად მცირე ეკონომიკის ქვეყნებში ფონდების განვითარებასთან დაკავშირებით არსებობს მოსაზრება, რომ უჭირთ ამ ხრივ განვითარებას. საქართველოში რამდენად ხედავთ ამ პერსპექტივას და იზიარებთ თუ არა ამ შეფასებას, რომ არც ისე მარტივია ამ ხრივ განვითარების ეტაპების, თქვათ, დაძლევა?
დაგეთანხმებით მცირე ზომის ბაზრებზე ფასიანი ქაღალდების ბაზრის განვითარება უფრო რთული არის და ამიტომაც ჩვენ უფრო მეტი ძალისხმევა გვჭირდება რომ განვითარების ის ნაბიჯები გადავდგათ რაც აუცილებელია სამ ბაზრისათვის კონკრეტულად ფასიანი ქაღალდების ბაზარზე განსაკუთრებით ვაჭრობის შემდგომ არის რამოდენიმე მნიშვნელოვანი ფაქტორი რომელიც თუ არ არსებობს ფასიანი ქაღალდების და მეორადი ვაჭრობა ვერ იქნება მათ შორის არის ანგარიშწორების უსაფრთხოება და ფასიანი ქაღალდების შენახვის უსაფრთხოება იცით რომ ფასიანი ქაღალდების დამახასიათებელია შეიძლება იყოს თქვათ 10 მილიონ ლარის ფასიანი ქაღალდის ერთ დღეში ყიდვა რომლის მოგება შეიძლება იყოს თქვათ 200-300 ლარი მაგრამ თუ არის რისკი რომ ეს ფასიანი ქაღალდი შეიძლება დაგვიანდეს ანგარიშწორება შეიძლება დაიკარგოს ან ძვირი იყოს ან თვითონ ანგარიშწორებას ბევრი დრო ჭირდებოდეს მაშინ ესეთი გარიგებები ვერ იქნება და ამიტომ უსაფრთხოება ანგარიშწორების არის ძალიან მნიშვნელოვანი ანუ ჩვენ გვჭირდება რომ ისეთივე მაღალი ხარისხის უსაფრთხო სისტემები გქონდეს როგორც არის განვითარებულ ბაზრებში მაგრამ ეს რა ეტაპზე ვართ და გვაქვს თუ არა ეს უსაფრთხოების სისტემები რამდენად არის ეს ბარიერი ასე ვთქვათ ამ მიმართულებით ჩვენი ქვეყნის და ამასთან დაკავშირებით ამას ეხებოდა ჩვენი პრეზენტაცია რომელიც ერთი კვირის წინ გქონდა ანუ ასევე მნიშვნელოვანი არის რომ ჩვენ გვინდა ისევე მაღალი ხარისხის უსაფრთხოება რაც არის სხვა განვითარებულ ბაზრებზე მაგრამ ასევე ანგარიშწორების ფასი და ამ სისტემის ოპერაციების ხარჯები არ უნდა იყოს ასევე მაღალი ამისათვის ჩვენ გვაქვს ეს სპეციალური გადაწყვეტა რომ ჩვენ გავაკეთეთ ერთი სისტემა რომელშიც არის გაერთიანებული როგორც კერძო ასევე სახელმწიფო ფასიანი ქაღალდების ანგარიშწორების სისტემა ეს არის უნიკალური გადაწყვეტა სხვა ქვეყნებში ეს არ არის მაგრამ ჩვენ რა თქმა უნდა ეს ჰაერიდან არ მოგვიტანია ევროპის ცენტრალურ ბანკს აქვს ესეთი სისტემა და შემდეგი ვართ ჩვენ ვისაც ესე ოპერირებს ანუ ერთ სისტემაში ოპერირებს როგორც სახელმწიფო ასევე კომერციული დეპოზიტარი რაც იმას უზრუნველყოფს რომ ჩვენ გვაქვს ანგარიშწორების უსაფრთხოების ძალიან მაღალი ხარისხი და ასევე გამომდინარე იქიდან რომ ეს ორი სისტემა ერთად არის მიიღწევა მაღალი დონის ეფექტიანობა და ამიტომ ანგარიშწორების ფასი არის დაბალი და დეპოზიტარს კომერციულ დეპოზიტარს ამის საშუალება რომ ფასები მნიშვნელოვნად შეემცირებინა ანუ მივიღეთ ყველა ის ფაქტორი რაც ჭირდება ამ ბაზარს და ჩვენი აზრით ეს ინფრასტრუქტურა უკვე ქმნის იმ აუცილებელ წინაპირობას რაც ბაზრის შემდგომი განვითარებისათვის არის საჭირო. ერთი ეს შესაძლო პრობლემა ამ სისტემით ამ შემთხვევაში საქართველოს ფასიანი ქაღალდების ვაჭრობის ბაზარზე მოხსნილია. მეორე ნაწილში დღეს რამდენად არიან კომპანიები მყარად წარმოდგენილები სად ვართ ახლა სწორედ ამ ნაწილში მინდა ვიკითხო მათი მხრიდან სანდოობის და ურთიერთდამოკიდებულების ნაწილი რა ეტაპზეა ან ფასიანი ქაღალდების ბაზარს ჭირდება გარკვეული ეტაპების გავლა და ჩვენ ამ ეტაპების გავლის პროცესში ვართ. რამდენიმე წლის წინ თქვა 2009 წელს დაიწყო მთავრობამ ხელმეორედ ფასიანი ქაღალდების გამოშვება და თუ მთავრობს სახელმწიფო ფასიანი ქაღალდები არ არსებობს, მაშინ კაპიტალის ბაზრების განვითარებას საუბარი ზედმეტია. ხო ნელ ამ ეტაპებს გავდივართ. ახლა ჩვენ უკვე სახელმწიფო ფასიანი ქაღალდების ბაზარი გვაქვს საკმარისად განვითარებული, შემდეგ ეტაპებზე ვიფიქროთ. ამ ანგარიშწორების სისტემის გარეშე რა თქმა უნდა წინ ვერ წავიდოდით. ალბათ ისეთი შეფასება. საკმარისად განვითარებული იმისათვის, რომ სხვა სეგმენტებზე ვიფიქროთ, იმიტომ რომ სახელმწიფო ფასიანი ქაღალდების ბაზარი არის საფუძველი სხვა ფასიანი ქაღალდებისათვის. რაც შეეხება თვითონ კომპანიების გამჭვირვალობას და თვითონ აქტიურობას დიახ ამას დრო ჭირდება ნელ-ნელა აქეთკენ მივდივართ იცით რომ ჩვენ გვაქვს ფასიანი ქაღალდების ემისიის ახალი პროსპექტი რომელმაც უნდა გაზარდოს კიდევ უფრო კომპანიების გამჭვირვალობა ასევე სარასის ფარგლებში კომპანიებს მოეთხოვებათ რომ უფრო მეტად გამჭვირვალე იყვნენ მეორე მხარეც აუცილებელია რომ მოთხოვნა იზრდებოდეს და ეს ინფრასტრუქტურა ასევე ქმნის დამატებით მოთხოვნას. გარდა ამისა საფონდო ბიჟა მუშაობს რომ იყოს ახალი სავაჭრო სისტემა რაც ასევე შემდგომი ნაბიჯი იქნება რომ ბაზარზე მოთხოვნა გაიზარდოს. მომავალი წლიდან საპენსიო ფონდი შემოდის რაც ასევე გაზდის ფასიან ქაღალდებზე მოთხოვნას. ანუ ეს ნაბიჯი ეს ბაზარი ვითარდება და რაც უფრო მეტად დაინახავენ კომპანიები რომ მათთვის სასარგებლო არის გარკვეული ნაბიჯები გადადგან გამჭვირვალობის კუთხით, თქვათ მმართველობის სტრუქტურის ცვლილების კუთხით რომ მათ დააჯერონ ინვესტორები საკუთარ გამჭვირვალობაში, მათ უფრო მეტი შესაძლებლობა ექნებათ მე და უფრო მეტ აქტიურობას დავინახავთ ამ ბაზარზე. ემიტენტებისთვის ეს კარგი შესაძლებლობაა, მათ შორის ინვესტორებთან საკომუნიკაციო თქვენაც ბოლო ნაწილში აღნიშნეთ. თქვენი და კომპანიების კომუნიკაცია, რეგულირებლის და კომპანიების კომუნიკაცია რამდენად აქტიური არის და მათი მხრიდან დღეს რა პოზიციები არის წარმოდგენილი, იმიტომ რომ ჩვენ ყოველკვირეულად
ვაკვირდებით საქართველოს საფონდო ბირჟაზე განვითარებულ მოვლენებს. აქტიურობა არც ისე მაღალი არის, ბევრმა კომპანიამ დატოვა შემოდგომას საფონდო ბირჟა, ბევრი მიზეზით ზოგი საერთოდ არ არსებობდა, საერთოდ არ აკეთებდა, მაგრამ ფაქტი არის, რომ რიცხვებში გამოხატული კიდევ უფრო შემცირებას გვაჩვენებს. აი მათთან კომუნიკაციისას თქვენ უშუალოდ ხართ ჩართულები დარწმუნებული ვარ და გექნებათ ინფორმაცია, დღეს ისინი რას ასახელებენ მათი არაქტიურობის ან შესაბამისად არაქტიურობის მიზეზები. ან ინტერესს, რომელიც საერთოდ არ არიან წამყვანი. თქვენ როგორ ხედავთ ამ შეიძლება? ანუ ესე ვთქვათ, რომ ესეთი ინფრასტრუქტურა ჩვენ როცა ვთქვი, რომ მე ვთქვათ ფასიანი ქაღალდის გარიგებას 10 მილიონიან გარიგებას შეიძლება მცირე მოგება ქონდეს. გარდა ამისა, ამ გარიგებას ადრე ჭირდებოდა რამოდენიმე დღე და ღირდა თქვა 2000 ლარი. ეხლა გახდა ეს 5 ლარი და ჭირდება რამოდენიმე წამი. ანუ ეს რაღაცა წინაპირობები უნდა იყოს შექმნილი, რომ მე ჩვენ წინ წავიდეთ. ამ წინაპირობების არარსებობის პირობებში ძალიან რთული არის კომპანიებისათვის, რომ ბაზარზე იყვნენ აქტიურები. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წინაპირობა არის თვითონ საფონდო ბაზრის გამჭვირვალობა და ჩვენ ამ მიმართულებით ძალიან აქტიურად მუშაობთ საფონდო ბაზართან და მათ გარკვეული შიდა პროცედურები შეცვალეს, გააძლიერეს მენეჯმენტი დამატებით ხალხი აიყვანეს რისკების და გამჭვირვალობა, რომ თვითონ საფონდო ბაზარი კომპანიამ უნდა დაინახოს, რომ მისთვის საფონდო ბაზარზე გამოსვლა და ოპერირება, ფასიანი ქაღალდების განთავსება არის მომგებიანი. და ასევე კომპანიებს აქვთ არჩევანი გააკეთონ ეს საქართველოში თუ უცხოეთში. ასევე ჩვენი ბაზარი უნდა იყოს კონკურენტულარიანი, უნდა გქონდეს ისეთივე ხარისხი, რაც არის უფრო განვითარებული ბაზრებზე, მაგრამ ისეთი იაფად როგორც არის იმ ქვეყნებში. თქვენახნით შეიქმნა ხაზინების პროფესიული გაერთიანება. მისი როლის შესახებ მინდა კითხოთ, რამდენად იქნება ის ჩართული და რამდენად იქნება დამხმარე ამ ნაწილში განვითარების შემდეგ ეტაპზე გადასასვლელად. ახლა ფასიანი ქაღალდების განვითარების რამოდენიმე თავიდან ახსენე რამდენიმე ფაქტორი არსებობს, თუ ის არ არის, მაშინ ფასიანი ქაღალდები ვერ განვითარდება. მათ შორის ერთ-ერთი არის განათლება და ჩვენთვის პროფესიული განათლება და ამისათვის ჩვენ ძირითადად კომერციულ ბანკებთან, მაგრამ მიკროსაფინანსო ორგანიზაციებიც არიან ჩართული და მომავალში ჩვენ იმედი გვაქვს, რომ მსხვილი კომპანიების ხაზინებით ჩაერთვებიან, შევქმნით ეს ასოციაცია, რომ ხელი შეუწყოთ პროფესიული განათლების განვითარებას, იმიტომ რომ ვიცით, რომ ხაზინა რა ფორმატში მუშაობთ და როგორ შეიძლება იგივე პროფესიული განათლების ხელშეწყობა ამ ასოციაციის მხრიდან იყოს კონკრეტული ფინანსურ ინსტიტუტებთან ან არაფინანსურ ინსტიტუტებთან დაწესებულა. თვითონ ხაზინა არის ჩავთვალოთ, რომ ფინანსების თქვა ხერხემალი და ის თუ არ არის ეფექტური და კარგად ვერ მუშაობს, სხვა ინსტრუმენტებიც ვერ განვითარდება, მაგრამ მეორე მხრივ სახაზინო დეპარტამენტებში, თვითონ კომპანიებში, თუნდაც ბანკებში რამდენიმე კაცი მუშაობს და იმისათვის, რომ მათ ტრეინინგზე ჩამოვიყვანოთ ჩვენ, რომელიმე თქვა სპეციალისტი და ატრეინინგოთ ცალკეული კომპანიისათვის, ცალკეული ბანკისათვის ეს საკმაოდ ხარჯიანია. ამიტომ ამ ასოციაციის ფარგლებში მოხდება რესურსების გაერთიანება, ჩვენ ჩამოვიყვანთ ერთ ტრენერს, რომელიც მოემსახურება 15-25 კომპანიას და მათ ხაზინებს. ამიტომ რესურსების და ძალისხმევის გაერთიანება ხდება. გარდა ამისა, ჩვენ გვაქვს უკვე კავშირი ასეთ ასოციაციებთან სხვა ქვეყნებში და ასევე არსებობს მსგავსი ასოციაციების ასევე გაერთიანება, რომლებიც მსგავს ასოციაციებს ეხმარება ტრეინინგები და სერტიფიცირების კუთხით და ჩვენი მიზანია, რომ ამ ბაზარზე მოღვაწე პირებმა იყვნენ სერტიფიცირებული როდესაც დაიწყება ეს უკვე სამუშაო პროცესი? ეს ასოციაცია რამდენიმე კვირის წინ შეიქმნა, ჩვენ გვაქვს დაინტერესება ჩვენი, ასე ვთქვათ, პარტნიორი განვითარების ორგანიზაციების მხრიდან. EBRD-ის ხაზინის უფროსი უკვე იყო საქართველოში თავის კოლეგებთან ერთად. მომავალ წლის დასაწყისში ასევე იგეგმება შემდგომი ვიზიტი და ჩვენ დავგეგმოთ ერთწლიანი, ასე ვთქვათ, სამოქმედო გეგმა, კონკრეტულად EBRD, რომელიც ძლიერი არის ხაზინების. დღეს ჩვენ გვყავს 16 წევრი, მაგრამ სურვილი აქვს სხვა წევრებსაც და ნენელა სხვა წევრები დაგვემატებიან. FX Global-ის პრინციპებთან დაკავშირებით მინდა რომ განმარტებოთ, ხოლმე ასევე გამოვიყვანოთ შესაძლებლობა და რას ეფუძნება და რაში მდგომარეობს FX Global-ის პრინციპები. ხა ამ ასოციაციის ფარგლებში ჩვენ სხვადასხვა გეგმები გვაქვს და მათ შორის ერთ-ერთი გეგმა არის, რომ სავალუტო ბაზარზე საუკეთესო ქცევის კოდექსი, რომელიც შემუშავდა წამყვანი ცენტრალური ბანკების მიერ და გამოქვეყნდა 2017 წელს, ეს გადმოვიღოთ საქართველოში. იცით, რომ სავალუტო ბაზარი არ არის ზოგადად რეგულირებული, მაგრამ
ბოლო წლებში გაჩნდა იმის საჭიროება, რომ ერთიანი და რაღაცა გამჭვირვალე ქცევის წესები იყოს ამ ბაზარზე, რის გამოც შეიქმნა ეს გლობალური სავალუტო ბაზრის ქცევის კოდექსი. და ჩვენი სურვილი არის, რომ ამაში გაწევრიანებულია დაახლოებით 40 ცენტრალური ბანკი ამ ეტაპზე, ჩვენც როგორც ეროვნული ბანკი, რადგან ჩვენც ვართ ბაზარზე, საერთაშორისო ბაზარებზე ძირითადად შიგნით ნაკლებად ოპერირებთ, ჩვენც გავწევრიანდეთ, ამით მაგალითი მივცეთ სხვა კომერციული ბანკებს. 40 ვერსიის ერთი იგივე თუ საქართველოსთვის რაიმე განსხვავება ადაპტირებული ვერსია თუ არა, ამის ადაპტირება არ ხდება, არის ერთი კოდექსი და ყველა მონაწილე, ეს კომერციული ბანკი თუ არასაბანკო ინსტიტუტი, მათ შორის არის მსხვილი კომპანიები, რომლებიც ასევე საავტო ბაზარზე აქტიურები არიან, აღიარებენ ამ კოდექსს და ხელსაწერენ, რომ იმოქმედებენ იმ კოდექსის ფარგლებში. ანუ ეს იქნება ერთი გლობალური, ყველასთვის ერთი და იგივე საქართველოსთვის არ იქნება განსხვავება. მე მინდა პირველ კითხვას დავუბრუნდე და თქვენგან ერთგვარი რეკომენდაცია, ან რა ვიცი, შეიძლება მოწოდება დაარქვა ზოგიერთმა, ან რჩევა, ან ინფორმაცია კიდევ ერთხელ გავუზიაროთ საქმიან მაყურებელს, გარდა იმისა, რომ დაჩქარდა, გაიაფდა და შესაბამისად შემდეგი ეტაპები კიდევ ბევრს უკავშირდება საქართველოს საფონდო ბირჟსა, რატომ უნდა იყოს კომპანია საფონდო ბირჟაზე ფასიანი ქაღალდები წარმოდგენილი, ეს მოვისმინოთ. თორსა ვაპარაკობთ კაპიტალის ბაზარზე, ეს მარტო საფონდო ბირჟა არ არის, იქ არის თქვა ბევრი სხვადასხვა მგენელი აქვს, მათ შორის კორპორატიული ობლიგაციებიც. ანუ ფასიანი ქაღალდის აძლევს კომპანიას, რომ მისი დაფინანსების წყაროები იყოს მეტად დივერსიფიცირებული, სესხიარი უფრო მეტად მოკლევადიანი და თქვა იმას აქვს ყოველთვიური გადახდები, როდესაც ფასიანი ქაღალდი თქვა კორპორატიული ობლიგაცია შეიძლება იყოს 5 წლიანი, გადახდა იყოს 5 წლის შემდგომ. და ამიტომ ამ სხვადასხვა დაფინანსირების კომპოზიციით კომპანია აღწევს უფრო მეტად ეფექტიანობას. გარდა ამისა, თუ გამოვა საფონდო ბირჟაზე, ეს უკვე არის კაპიტალში ინვესტირება და უფრო ეს არის უკვე ძალიან გრძელვადიანი ინვესტიციები. ამითაც ის შეძლებს, რომ უფრო მეტად გაზარდოს მისი შესაძლებლობები, მათ შორის სესხის აღების კუთხითაც. მე ჩვენც ძალიან საინტერესო იქნება კიდევ უფრო მეტი კომპანიის ხილვა ფასიანი ქაღალდებით წარმოდგენილები იქნებიან ისინი თუ საფონდო ბირჟაზე. ვიდრე დაგემშვიდობთ ძალიან წოდრა გვაქვს, მაგრამ მაინც უნდა ვიკითხო სავალუტო რეზერვებთან დაკავშირებით, თუ ზუსტად მახსოვს 30 მილიონამდე იყო, 35 მილიონამდე იყო ამ თვეში შესყიდვა. სადამდე გეგმავს ეროვნული ბანკი ამ რეზერვების შევსებას ამ წელსში, ვიცი რომ სამიზნე მაჩვენებელი დადგენილი არის და კარგი იქნება თუ მას გადავაჭეროთ კიდეც და მოლოდინებს სამზად ლარის კურსთან დაკავშირებით. ლაში პაპაშვილი იჯდა ამ სტუდიაში, რომელიც ამბობდა, რომ პოლიტიკასთან აქვს გარკვეულწილად ეროვნული ბანკის პოლიტიკასთან აქვს კითხვები, როდესაც ამბობს, რომ თუ მცურავია კურსი, მაშინ შესყიდვებს რატო ახორციელებს და ლარის კურსი მნიშვნელოვანი არის ბიზნესისთვის და მოკლედ ბევრი პრეტენზია იყო მისი მხრიდან ამ მიმართულებით. თქვენი გეგმა წლის ბოლომდე ეროვნული ბანკის ვიცი რომ არ შეიძლება იყოს კონკრეტული გაწერვით წარმოდგენილი. ჩვენ ესე მოკლევადია გეგმებს არ ვაკეთებთ, ანუ ჩვენ შევიძეთ ვალუტას იმის და მიხედვით ბაზარის საშუალებას მოგცემს. ანუ ჩვენი შესყიდვები არ ახდენს საშუალო და გრძელვადიან კურსზე გავლენას და თუ დავინახავთ რა არის ჭარბი ვალუტა ბაზარზე, მაშინ ვაკეთებთ ამ შესყიდვებს, იქნა გამომდინარე, რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია რეზერვები ეტაპობრივად დავაგროვოთ, რომ რაღაც ადეკვატურ დონეზე გქონდეს. და წლის ბოლოსთვის ის მოლოდინები, რომელიც არც უკავშირდება ხოლმე დოლართან მიმართებაში განსაკუთრებით. გაცვლითი კურსი არის მცურავი, რაც იმას ნიშნავს, რომ მოკლევადიანი პროგნოზების გაკეთება ეს არის შეუძლებელი და მათ შორის ჩვენთვისაც. და ამიტომ ჩვენ ამის პროგნოზს არ ვაკეთებთ, მაგრამ რაც შეეხება წინა კითხვას, ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ბიზნესი, პირველ რიგში მოსახლეობა, რა თქმა უნდა, ბიზნესი არ იქნება დამოკიდებული გაცვლით კურსზე და ამისათვის არსებობს სხვადასხვა ინსტრუმენტები და მათ შორის სახაზინო პროდუქტები არის სამი ძირითადი ინსტრუმენტები, რომლებიც იმ საშუალებას იძლევენ, რომ კურსის, ასე ვთქვათ, ჰეჯირება მოხდეს და ბიზნესი არ იყოს კურსის ცვალებადობაზე დამოკიდებული. დიდი მადლობა ბატონო არჩევისათვის. კიდევ ერთხელ საინტერესო შესაძლებლობისათვის თქვენთან საუბრისათვის ეპილოგურ ნაწილში აქვე უნდა აღვნიშნოთ, რომ დეკემბრის ეს კვირეულიც აქტიურად დაიწყო ეროვნულ ბანკში. საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა კობაგუმენტაციების და კომუნიკაციების სააგენტოს თავმჯდომარემ ნოდარ ხადურმა ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმს მოაწერა ხელი. მხარეები ასევე შეთანხმდნენ, რომ საფინანსო სექტორში ინსტიტუციებს შორის კონკურენციის კანონმდებლობის აღსრულების, კომუნიკაციის, პოლიტიკის ეფექტურად წარმოთვისა და ჯანსაღი კონკურენტული
განვითარებული გარემოს უზრუნველსაყოფის მიზნით, თანასწორობისა და ურთიერთსარგებლიანობის პრინციპზე დაყრდნობით თანამშრომლობას ისინი კიდევ უფრო გააძლიერებენ. ორივე რეგულატორს ნამდვილად დასჭირდება ეს, რათა მათი ფუნქციები არ იყოს გადაკვეთილი და იყოს მკვეთრად გამიჯნული ასევე ვალდებულებები სექტორის და ინდუსტრიის რეგულირების პირობებში და იმედი ამ და სხვა თემებზე გვექნება შესაძლებლობა, რომ სააგენტოს ხელმძღვანელს ნოდარ ხადურს უმასპინძლობთ და დიდი სიამოვნებით ასევე ეთერში ეროვნული ბანკის პრეზიდენტ კობა გუენტაძესაც მისთვის სასურველ დროს ნებისმიერ ეთერში საქმიანი დილაში თუ საქმის კურსის ეთერში უმასპინძლებდით. მადლობა საინტერესო საუბრისათვის. ამით პრინციპში ვასწრებთ დღევანდელ საქმიანი დილას. მე ბედნიერ დღეს გისურვებ. წინ გეულდებათ ქალების ნარატივი ნინია მაჭრაშვილთან ერთად საქმის კურსის ეთერი და სულ რამდენიმე წუთში დღის ამბები დაიწყება Pirvelis გუნდთან ერთად. ბედნიერ დღეს. შეხვედრამდე.